ჩვენ პრეზენტაციაზე ესე ქვია JWT Metro's оптиკური ილუზია. Ну, როგორ შეიძლება იყოს დიდი, როგორ შეიძლება გამახსენა და ამავდროულად ძალიან პატარა. მაგრამ გავეცნობი ჩვენ გონჯობია მე კარყიფიანი ოფიციალურად ვიზიტკით მეტროს კრეატივ დირექტორი მე რა გეტყვით ოფიციალურად ვიზიტკით რატო ვიზახით იგივენაირად სანდრო ციცკიშვილი არის არ დირექტორის და ტაპატაცა გიორგი არის აკაუნტ პლანერი ხანდახა სტრატეგიულ გეგმას ეძახიან სტრატეგს და ასე შემდეგ მაქსიმალურად ვიფიქრეთ რაზე გველაპარაკა დღეს და გადავწყვიტეთ რომ გველაპარაკა როგორ მუშაობთ არ მოგვეტანა რაღაც მაინდამაინც кейსები, უბრალოდ ვფიქრობ, რომ შიდა სამზარეულო ამ ეტაპზე უფრო საინტერესო შეიძლება იყოს და ვეცდებით მაქსიმალურად გუთ ფელას ვილაპარაკოთ ამ ყველაფერზე თავის კარგიან ცუდიან. პირველ რიგში ეს არის ჩვენი შენობა. რომელსაც ესე იდეაში აქვს სამი სართული და გარედან საკმაოდ კარგად გამოიყურება და ითვლება, რომ მეტრო არის დიდი სალი. ანუ კანი სამცეკრანი როა გონიათ რომ ფართოვდება. რატო გონიათ რომ დიდი სააგენტოა, იმიტომ რომ 6 წელია რაც ბაზარზე არის და ძალიან ბევრი პროექტები აქვს აკეთებული. დიდები, პატარები, კარგები, ისეთები რომ ჩვენ არ ვიძახით რომ ჩვენი გაკეთებულია ყველანაირები. ამ დიდ სააგენტოს აქვს თავისი გუნდი, რომელიც ამ საქმეებს აკეთებს და ეს გუნდი გულწრფელად ეხავე გეტყვით რამდენია. კრეატივში არის 4 ადამიანი. ეს არის კრეატივ დირექტორი, არ დირექტორი, ერთი კოპირაიტერი, რომელიც იქ უკან არის ჩამალული და გრაფიკული დიზაინერი, რომელიც აი გულის. ამ ეს აქ არის მოსული მთელი საათი. შემდეგ მოდიან ნეკაუტ მენეჯერები, რომელშიც მთელი 2 ადამიანი არის. ეს მეორე ხა დავიმატეთ, მანამდე იყო მთელი 1. ერთი არის senior account manager-ი, რომელიც თითქმის პირველი ოთხიდან ჩვენთან ერთად არის და მეორე არის ახალი გუნდის წევრი, რომელიც არის junior account manager. შემდგენ მოდის სტრატეგიულ დაგეგმარების უდიდესი დეპარტამენტი, რომელშიც მუშაობს ერთი account planner-ი. რომელიც ასე მთელი დეპარტამენტით მოსული არის. და კიდევ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი production განყოფილება, რომელიც გონია რომ ხშირად ძალიან ცნობილი არის, იმიტომ რომ ის აკეთებს გარდა სარეკლამო რგოლებისა, ასევე ფილმებს, სხვადასხვა პროექტებს, ასე შემდეგ. იქაც მთელი 2 ადამიანი არის დასაქმებული, ეს არის აღმასრულებელი პროდიუსერი და მისი პროდიუსერი. უბრალოდ პროდიუსერი. და ყავს დირექტორი, რომელიც მეტროში როცა დაიწყებ მუშაობა, დაახლოებით მესამე თვეს ხვდები რომელია. და მე ვთან არავინ არის. აი მაგას და არის ვერსიები, რომ ზოგს ეგონა, რომ ეგ ადამიანი იყო ბოჭორა, იყო IT-შნიკი. ვიღაცას ეგონა რომ იყო დაცვა, ვიღაცას ეგონა რომ იყო რაღაც. სპეციალ წერი ესე განაწილებულად, იმიტომ რომ როცა მივხვდით რომ აი ესა ვართ რაც ვართ, გადავწყვეტეთ რომ ამას თითო დეპარტამენტს, თითო ოთახი არ არის აუცილებელი რომ კონდეს, იმიტომ რომ ზედმეტი რესურსების ხარჯვა არის და აი ესე ვართ დაკომპლექტებული. ნებისმიერ სხვა სააგენტოსგან განსხვავებით, ჩვენს ოთახში კრეატივში თიმშივე ზის account planner-ი. ანუ ჩვენ მიხსენიათ, რომ ეკა ეს არის კრეატივის წარმოადგენელი ჩვენი თანაგუნდელი. ისინი ვინც რაღაცებს გეგმავენ და უნდათ გააკეთონ რაღაც არაფრის გან ყველაფერი, დამგეგმარი ჯგუფი ზის ერთად პროდიუსერები და მთელი 2 account team-ის წარმოადგენელი და დირექტორი არ ზის. ანუ 6 წლის განმავლობაში არ მოხერხდა რომ ქონოდა ოთახი. ანუ ეს ისტორია არსებობს ძალიან სასწაულო, ერთხელ აკრე დამგეგმარი ძის მეტროში შემოვარდა ფინანსური პოლიცია. იმ მომენტში არ იყო ну это операцио это сетево, როცა შემოდიან ისინი პირველი იუკება დირექტორის კაბინეტში. მე ერთხელ ყავა. შემოვარდნენ და სად არის დირექტორის კაბინეტი? არ არის დირექტორის კაბინეტი. რას ქვია არ არის და თემი ჩვენი გრაფიკული სტუდია კერიოთან ხელმოკლედ და ქვია ხალხი რაღაცა და საბოლოოდ ხელსაჭი როცა ყველა დაიჭირეს მიხვდნენ რომ მართლა. ხო, ეხა არის ჰიპოთეზურად რაღაც ოთახი, რომელსაც ფანჯარა აქვს, რომელსაც ბოჭორო თვლის რომ თავის ოთახად გადააქცევს, მაგრამ ჯერჯერობით იქ არც მე მარტო ნახე რომ ვიღაცები ჭამენ. მე ის რა არაფერი არ მინახავს რა იქ სხვა რამე გაკეთება. სპეციალურად აწერე ამას დიდი სააგენტო, იმიტომ რომ აბსოლუტ ყველანაირი ლოგიკით მეტრო არ არის დიდი სააგენტო, ანუ თუ მისი რაოდენობრივი ადამიანობრივი რესურსი განვიხილავთ, ის ერთ-ერთი ყველაზე პატარა სააგენტოა. ამიტომ ჩვენ გადავწყვეტ რომ ამ თემაზე გვალაპარაკა რა და ლეგენდები გვესმის. მართლა გვესმის.
ლეგენდები რომ თქვენ ხართ ძალიან ბევრი უზარმაზარი და მთელი შენობა და მე იმის იქით გაგზელებას თქვენია და ნუ ჩვენ არ ამსხვევთ ამ ლეგენდას და ვიძახით რომ კი რა პრობლემა მე რომ მოდიან და უკვირთ ხოლმე რა სად არის ეს ხოლმე რატო ხდება ხა ესე მეტრო სხვადასხვა პერიოდი ქონდა იყო პერიოდი როცა ცოტა უფრო ამაზე დიდი იყო მაგრამ ძალიან დიდი არც არასდროს არ ყოფილა თუმცა ქონია რომ უფრო დიდი თიმები იყო ყოფილა კიდე უფრო პატარებიც ყოფილვართ მიზეზი პირველი არის ეს საქართველო არ არის ძალიან დიდი ბაზარი ბიზნესის კუთხით და ყველაზე რთული არის სტაბილური არ არის ანუ ხანდახან არის კარგი პერიოდი ხანდახან მე უცებ რაღა დოლარი და მე ყველა იმალება ამიტომ ძალიან რთულია რომ შენ ყავდეს თიმი დიდი რომელსაც შენ მუდმივად შვიდათ ქვია ხელფასით უზრუნველყოფ ან პლუს ბონუსით და იმით რაც შეიძლება რომ მათ დაჭიროთ ამიტომ პირველი არის ბიუჯეტი მეორე არის ისო ასევე ძალიან რთულია ადამიანური რესურსის პოვნა. სააგენტო ვერ უძებს ვერანაირ კონკურენციას მარკეტინგის თიმებს ხელფასის განხრით. ანუ შენ თუ ყავს მაგალითად შენთან მოდის ადამიანი რომელიც ძალიან კვალიფიციურია, მას მეორე დღეს ან მესამე დღეს დააცხრება ძალიან დიდი კომპანია შეესთავაზებს ამ მაგ ხელფასთან, მე ვერ ვეთქვი რომ არა იცი აქ ხელფასზე. ამიტომ ეგეც პრობლემა არის. გარდა მაგისა, თვითონ სააგენტოში მუშაობის სურველებისგანაც არ ვარ ძალიან განეკუთვნებული. არიან ხოლმე ძითად დაუნდათ, აინტერესებთ ან არ აინტერესებთ, მაგრამ ბევრი ადამიანი რესურსი ამაში არ არის. და მთავარ მიზეზი არის, რომ რავი, არ არის ცუდი ესე მუშაობა, პრინციპში არ უჩივით. არ დაგვიგეგმავს, რომ ჩვენ ესეთი უცნაური სტრუქტურით ჩამოყალიბებული ყავით, უბრალოდ ესე მივიდა საქმე და მე რა გადავწყვეტ, რომ რატო ვებრძოლოთ ამას? მოდი ავდგეთ და აი ამ რესურსებით რაც გვაქვს ვეცადოთ მიმუშაოთ და მეგონი რაღაცას ვაკეთებთ. ხო. თუმცა ამას ეს რო ესე შეძლო აქვს თავისი რაღაცა წესები. ანუ დიდი რომ იყო და ამასთან იყო პატარა და არ თქვა უარი დიდ პროექტებზე, არ თქვა უარი დასთავარე დიდ მოცულობაზე. ანუ შენ ბევრი აკაუნთი შეძლო ერთდროულად აგენერირო და აწარმო, მაგას ჭირდება გარკვეული, ან ჭირდება ძალიან დიდი რაოდენობით რესურსი ადამიანური. ან ჭირდება რომ რაღაცნაირად სხვა რაღაცაზე გადაეცო. ამიტომ ჩვენ თავიდანვე რო შემოხვალ და ერთი დღე და ერთი მივხვდები რომ არ არის ეს კომპანია როგორც წარმოგიდგენიათ თუნდაც ფილმებში ვინახავს ან სხვაგან ნახულობ ეგეთ კულტურას რაღაც პატარ-პატარა ცვლილებები გვაქვს. მათ შორის ზოგიერთი თქოს გონი ერთ შეხედვით რომ არც ისე კარგი სასიამოვნოა, მაგრამ ძალიან ბევრი პოზიტივი მოყვება. ეხლა მას მოგიყვებით. როგორ ხდება? პირველი არის რომ ეგეთ ორგანიზაციაში და ჩვენთანაც არ უნდა არსებობდეს, ჩემი საქმე არ არის. მაგალითად წესი და რიგი როგორც არის გაჩამოწერდა შენი რაღაცა job description-ი, შენი ისენი პასუხისგებლობები, შენ აკეთებ იმას, რაც შენ გევალება და დანარჩენები აკეთებ იმას, რაც იმათევალება და შენ სხვისში აღარ ერევე. და სხვის ფუნქციასაც აბსოლუტურად აღარ ითვისებ. მაგრამ ახარ ცოტანი და ახარ პატარა. და თუ კი შენი როგორც ორგანიზაციის და სარეკლამოს ფუნქცია მთავარი არის რომ თუ არსებობს რაღაც დავალება ის დავალება უბრალოდ დაასრულო, მაშინ ამ პრინციპის დაცვა აუცილებლად გიწევს. მაგიტომაც არის ჩვენს სურათზე რომელიც შეამჩნევდით როგორიც იყო ცოტა უცნაურ space swap-ი ხონდა გაკეთებ. შემდეგი არის როდესაც ჩვენ ვარ ხდებით გარკვეულ ესეთ ორგანიზაციულ წყობებს და წესებს და ბიზნეს რაღაც კანონებს, შესაბამისად კულტურაშიც შემოგვაქვს რომ ასეთი წესიას აღარ ვიძახით, იმიტომ რომ მუდგებით ნებისმიერ საქმეს ისე როგორც იმ კონკრეტულ кейსს ჭირდება. ასეთი წესია რომ მე დამიჯერო, იმიტომ რომ ესე ვთქვი, იმიტომ რომ სადღაც წერია, ეგეთ რაღაცები შესაბამისად აღარ მუშაობს. კარგი ამაში არის, ცუდი არის ის რომ ყოველ შენ თვითონ გიწევს რაღაც გზების პოვნა. კარგი არის ამაში ის, რომ ხანდახან იმაზე კარგ გზას პოულობ, ვიდრე წარმოგედგინა რომ არსებობდა. და პლუს ადამიანები უფრო კომფორტულად გრძნობენ თავს ესეთ გარემოში, შესაძაც რაღაც კანონებით, ესე რა ქვია, არ ხელმძღვანელობ. მაგალითისთვის. რადგანაც ეს ორი რაღაც არსებობს, ჩვენ ამას ვეძახით პიროვნების გამრავლებას, როგორც ესეთი გაორება, უნდა წარმოიდგინოთ ბევრჯერ გადამრავლებული. ეს არის დაახლოებით ის ფუნქციები, რომელიც მე გამიკეთები 6 წლის განმავლობაში. ყველა დირექტორი თავისთავად, account planner-ი, იმიტომ რომ თავიდან როცა მეტრო დაარსდა, ორი სტატუსი ჰქონდა შეთავსებული. account manager-ი მყოლია თავსაკუთარი account-ების, ანუ მათ სხვა უკეთესი account-ები გამოუშთენ. ყველა copywriter-ი, art director-ი გამიკეთებია დიზაინი, სახიობი, ოღონდ კარგი მსახიობის გარკვეულ თარ, აი ვიღაცამ და ჩაიაროს და
შებრუნდი მაზოკი ლაკა ლაკას ვეძახი ლაკა გამხმონებელი სიმღერის ტექსტის ავტორი იმიტომ რომ სხვა მოინახა რომ ესე გაიგეთებინა და განიშნოს რომ ამის გეთება შემეძლობა ფული არ მოინახა რომ ეგ გაგეთებულიყო set manager-ი ნიშნავს იმას რომ რამეს გადაღების დროს თუ ნაგავია თუ გასაწევია გამოსაწევია გასარეცხია გამ არ არის პრობლემა ხატვის ასისტენტი იმიტომ რომ მსგავსი ფუნქცია სხვა არავინ არ იყო კასტინგის მენეჯერი ოფის მენეჯერი JW-ს გისმენთ თუ შევე თქვენ კიდე ეხავე გისმენთ ერთი აი ესეთ რაღაცები ყოფილა რეჟისორის ასისტენტი Facebook-ის ადმინისტრატორი და უბრალოდ თარჯიმანი. ეს არის რა, ნუ სხვა რაღაცები უბრალოდ არ გამახსენდა და ეგ არ არის ჩემი ის კი არა რომ მე ესე ვმუშაობ. ნებისმიერ ადამიანს მეტროში ვკითხოთ, ჩამოგიტვით დაახლოებით ესეთივე სიას თვითონ რა უკეთებიათ მიღმა საკუთარი ესეთი იმპოზიციისა, რაც სავიზიტო ბარათზე უწერია. მაგალითად. მაგალითად არსებობს ესეთი პროექტი, სადაც აი ესეთი კრედიტები არის. ჰეი პროექტის კრედიტები არის სანდრო ციცქიშვილი. ეს არის ამ შემთხვევაში ესე მოხდა სიცოცხლის ხის кейსზე, როცა მუშაობდით მაგ პროექტზე. ძალიან მიცობდა იგი, ყველაფერი, იმიტომ რომ ეს თავიდანვე რაღაც ექსპონატად დაგებული აქტივობა იყო და ну რაღაც ვერ მოიძებნა უცებ ვერც რეჟისორი, ვერც რაღაც ფარ მენეჯერი ვერ. ვერც ფული. და იყო ნოემბერი, ყველა დღეს წვინდა ერთის გარდა, რომელიც არის ზეგ და ზეგ მიიქნება ეს ყველაფერი და ну რახან ძალიან მოწონს. სანდროს ეს ყველაფერი იყო სანდრო. და რაც აი კამერებიდან ჩიპების გადაწერა, მე რეგიო ეგეთ ოპერატორებისთვის რაციით ამ ეგეთ გადადით, გადმოდით, მე ამის რა დამონტაჟება, რაცა გრაფიკა, ხმის ჩაწერა, ჩემ ცოლი წერს მაგ ფილმში ხმას და ასე შემდეგ. ანუ ესეთი რაღაცა ეს არის მეორე უკიდურესობა, როცა შენ კონკრეტულ ერთ სხვა ნიშას კი არის გავეთქო. ანუ მეთ ყველა ნიშა შენ უნდა დაიკავო და ყველაში უნდა ასეთ გაართო. ხო, ეხა ესე ჟღერს რა, ცოტა უშნოდ კი არა დამგრუზველა ჩქეს მაგას ანუ შეიძლება არის ესეთი რაღაც რომ თუ კი შენ მოგაფიქრდა იდეა ან არის პროექტი რომელიც ძალიან გინდა რომ განხორციელდეს და თუ სააგენტოში მუშაობ აი ეგ სურვილი ყველაფერზე წინ დგას ვიდრე სამუშაო საათებია გათენებული ღამეებია მილიონ ადამიანს მიერ თქმული არ გამოვარი იქნებ ხომ არ შევცვალო არის ბევრი პრობლემის წინ ყოველთვის გას ის რომ შენ რაღაცა ძალიან გინდა რომ გააკეთო და თუ შენ რაღაცა ძალიან გინდა რომ გააკეთო მაშინ მიდიხარ ყველაფერზე იმისთვის რომ ეგ გააკეთეს და ტასკი არის, ისე რაქვია, ნომერ პირველი პრიორიტეტი. ნამდვილად. შესაბამისად, ზუსტად აი ამ ყველაფრის შედეგად არის აი ეს შეხედულებაში. მაშინ უკვე ძალიან მარტივად შენ შეგიძლია, ანუ ეს აქ ისრებით არის გამოყოფილი მიმართულებები. როდესაც შენ გაქვს ტასკი, როდესაც შენ ხარ პირობითად არ დირექტორი და გაქვს რაღაც არ დირექტორისთვის განკუთვნილი საქმე. როდესაც შენ შეასრულებ ამ შენ ტასკს, არ შეიძლება რომ ელოდო შემდეგ ეგეთივე ტასკს, რომელიც მარტო შენ გეძება, მე გამახსენა რომ რაც ყველა ტასკი შენ შენი იყოს. ამიტომ მიდიხარ და შენ გვერდზე მდგომ ტასკს ანუ რაც ესე დაშორებებიდან გვერდზე მდგომს ასრულებ. ამიტომ მე ვთქვი მე რაც ეკას და ტაბატას თავს ტანს აქ ეკას თავი, ჩემ თავს ტაბატასი და მე ეკას, იმიტომ რომ ჩვენი ეს პოზიციები ერთმანეთთან ყველაზე ახლოს არის. როტაცია ტასკის არჩევის არის ზუსტად ესეთი როგორც ამბობთ. ხო, ანუ მაგალითად თუ კი ტაბატა ჭირდება ჩემ დახმარება, მე უცებ ხდები ტაბატას როლში და ჩვეულებრივად ვივიწყებ რომ იქ უფროს ინსტრუქცია არანაირი მნიშვნელობა მაგას არ აქვს. თავარია რომ ის დავალებ ერთად შევასრულოთ. ტაბატა ძანხშია თავისუფალია, მე უნდა გავხდე ეკა. ხო, ტაბატა ძანხშია თუმშაო სანდროსთან ერთად მიუხვდეთ, იმიტომ რომ ის სტრატეგია და ეს არის ხო, ესე რაქვია, არ დირექტორი, იმიტომ რომ უბრალოდ იმ მომენტში არ არის იმის დროს, რომ ცალკე გაკეთე სტრატეგია, მე ცალკე იმანზე გაკეთე კრეატივი, როცა რაღაც არ გასაკეთებელი ხვალ, ამიტომ ეს არის მუშაობენ თიმში, რომ ერთდროულად თან აი ongoing გააკეთო. და შესაბამისად მე როცა სადღაც ერთდროულად არის 4 პროექტი გასაკეთებელი და 4 პროექტი ერთდროულად ესე შეიძლება ვერ მიხედო. სანდრო იღებს ხოლმე ჩემს პლეომოსილებას და ასე შემდეგ. ყოფილა შემთხვევა როცა სანდრო ვაფშე ოფისში მარტო ყოფილა, იყო შემთხვევა როცა აი ზუკა არის ხა. ჩვენ მოგვიწია კი არა და უნამუსო წავედით დასასვენებლად ყველანი ერთად და ზუკა დარჩა და იყო ყველა. ყველაფერი და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი იწევს ადამიანებში ადეკვატურობის კოეფიციენტის 0-ზე და 0-ს ქვემოთ ჩამოქვეითებს. იმიტომ რომ წარმოუდგენელია აი ამ პირობებში დარჩე ადეკვატური. მე ერთხელ ვიტყოდი რა, ერთხელ იყო ესეთი შემთხვევა, როდესაც და ისო ესეთი კითხვა ძალიან სახუმარო, რომ ვინ არის ჩვენს ოფისში ყველაზე ადეკვატური. ყველაზე ნორმალ და დავიწყეთ ფიქრი, იქნებ ის არა, არა, ის ხო ძანგიჟა.
იქნებ არ ეს საერთოდ ვერ არის. მე ამობშეთ რომ ვერცე, ანუ ერთი ადამიანს ვერ იპოვეთ, რომელიც რაღაც ნორმალური ადამიანის დახასიათებას შეესაბამებოდა. იმიტომ რომ შეუძლებელია შენ გქონდეს პიროვნების გამრავალფეროვნება და იყო ამავდროულად ნორმალური. შესაბამისად, აი მაგალითად. შესაბამისად, მეტროში თუ მოხვდა პროდიუსერი რომელია, იკითხავ, დახვდა ტაიპ შაინინგიდან და მომხდარი სანდრო გაბრიელია. წელზემო ტიტული და კიდევ დაგეჭი. ან აი ესე კრეატივის ოთახში შეიძლება ნადირობდნენ დაშლილი ფარდის ნაწილებით რაღაცაზე, რაცაც შენ ვერ ხედავ და მაგრამ ესენი დადიოდნენ. ალბათ შეიძლება ესეც რაღაც დავმართოს. რაღაც წერის დროს და ქუჩაში მიდიოდი მანქანა და ეკა შემოასკდეს შენ მანქანას ვოკინგ დეიდან გადმოხტარი და ასე შემდეგ. ყველაზე კარგი რაც არის, რომ ეს ადეკვატურობა არ არის, არაადეკვატურობა უფრო არ არის აქული ისე როგორც ეს ზოგადად საზოგადოებაში ხდება. არაადეკვატური ადამიანი არ არის კარგი ადამიანი, ჩვენ ისაღებია. ამ შემთხვევაში ზუსტად ეს არაადეკვატურობა აძლევს ამ ადამიანებს ჩვენ გამოხატვის თავისუფლებას. ამის საშუალებას იმით. თუ შენ ხარ შემოქმედი ადამიანი და თუ გინდა იყო შემოქმედი ადამიანი. მაშინ შენთვის თავარი უნდა იყოს, რომ შენ იყო თავისუფალი შენი იდეების, შენი ზნობების, შენი ემოციების გამოხატვაში. სხვანაირად არ გამოდის. შენ თუ არ აგაქვს ტყოლობა გამოხატვის თავისუფლებისგან, მაშინ არ გამოვა. ამ შემთხვევაში ჩვენ ისევ რაღაცა არასწორი შემოვატრიალეთ და ჩვენ სასარგებლოდ გამოვიყენეთ. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში არაადეკვატურობა უდრის კრეატივის კოეფიციენტს, რაც ძალიან ჭირდება დღეს ამ. რაც თავარია არის, რომ ესეთ გარემოში, როდესაც ვიზახეთ, რომ ჩვენ ვთვლით, რომ წესები ესე არ დავაწესოთ, ადამიანები არიან ისეთები, როგორებიც არიან. ანუ ის არ უწევს, რომ უბრალოდ რაღაცა თავი მოაწონოს, არ უწევს რაღაცა ითამაშოს, არ უწევს რაღაც სტატუსი დაიმკვიდროს, თუ ეს სტატუსები ჩვენთან განულებულია და იდეაში არაფერს არაფერს არ ნიშნავს. ადამიანები არიან ისეთები, როგორებიც არიან. თუ კი არიან ისეთები, როგორებიც არიან, თავს გნობენ უფრო კარგად. ხან ახლა ვიძახეთ, რომ ზედმეტად ბევრი ვიცით ერთმანეთის შესახებ და არც არის საჭირო ყველაფერი ესე გამოიტანო საშკაროთ, მაგრამ ეგ არის პირიქით მეორე მხარეც მაგას ის აქვს, რომ ადამიანები არიან მეტის მეტად კომფორტულად გაატარონ დრო იქ, სადაც უწევთ ძალიან ბევრი დროის გატარება. ანუ რეალურად რაც თავის გადარჩენის მოდელში ვართ, ეს ერთი შეხედვით, თუმცა იმდენად კომფორტულია მან დასებობა ჩვენივე დაწესებული ამ რაღაცა წესებით და რაღაცა დალაგებით, რომ რაღაცა ზოგჯერ სხვანაირად შეიძლება იყოს კომფორტული. იქ კიდე ერთი რაღაცა რაც ეს გამოხატვის თავშულება ყვაძლებს ხოლმე არის ის, რაც როგორც წესი კრედიტული საქმიანობის წარმოების დროს მიუღებელია ხოლმე, რომ შენ პარტნიორი ვინც არის თანამშრომელი თავის აზრს მოწყობს და იქ არ შეიძლება არაცაო და ჩამოყალიბებული მოგონდა ჩვენთან ყოველთვის არის, რომ რადგან ჭირდება მაქსიმალური მოხდულობა და დროში ხშირად შეგვიძლია ვარ თასკვა ძალიან ხშირად გვაქვს საშუალება რომ ერთმანეთს ვუთხრათ რომ არ ვეთანხმოთ და არ დრო არ დავკარგოთ რაღაცებზე, ოღონდ ესეც უკვე იქ არის გადაზდილი, სადაც ეს არც წენას იწვევს, არც რაღაც ვიღაცის შეზღუდვას, უბრალოდ ვიცით ეს სამუშაოების პროცესი შევეგუეთ და ვიცით რომ ყველაზე სწრაფი შედეგის მისაღწევად ვაკეთებთ თავს და არა იმიტომ რომ ვიღაცა ვიღაცას იჭვიანია ან თუმცა იმიტომ რომ ისევ და ისევ გარემო ძალიან თავისუფალია, ნებისმიერ ადამიანს აქვს იმის საშუალება თავისი აზრი ბოლომდე დაიცვას. მაგალითად ყოფილი შემთხვევები, როდესაც ჩვენ გაგვიტანია პროექტი უკვე კლიენტთან ისეთი, რომელსაც თავიდან ერთი ადამიანის გარდა ყველა მიზახით რომ არა, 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 არა. და მე იმ ადამიანს იმდენად გამოხადა თავი, იმდენად გვეჩხუბა, არ ვიცი, გაიტანა, მეორე დღესაც მომიდა კიდე გაიტანა, რომ გაგვიტანია და სწორის აღმოჩენა. ამიტომ კამათი არ ნიშნავს უმეს დადგმას, ნიშნავს უბრალოდ ბოლომდე რასაც ფიქრობ, ის გამოხატო და არაფრის დიდებით, რასაც არ უნდა ფიქრობდე, თავი არ შეიზღუდა და ამას მოყვება კიდე ძალიან ბევრი არაკორექტული ხუმრობებიც, რომელიც ერთმანეთს რიგით არ გეთანხმებს რა მოყვება მე. ეს არის რაღაცა ბერძნულ რომაულ ქართული ჭიდაობა ზეთოს იატაკზე, სადაც არანაირი განდობა არ არსებობს და რაღაცა ცივი კივილი მართლა ერთმანეთის შეურაცხყოფამდე მისასწრაფელი, ოღონდ ხუთ წუთში მე აუცილებლად ამას აქვს ძალიან კარგი და აი ამ ჯგუფში და წილკილოში ვიღაცა იყოს რაღაც სიტყვას, რომელიც არის საფუძველი რაღაცა ახალი იდეა. ამიტომ ძალიან მიყვარს ხოლმე ეს ჯგუფები, რომელიც წესით არ გამიყვარს. ყველაზე კარგი ამაში მე რაც ძალიან მიყვარს არის ის, რომ არასდროს არ ხდება იმ კამათის მერე, რომ მორჩა კამათი და შენ ფიქრობ, რომ აი ეს უნდა მეთქვა, ეს დატო არ ვთქენ. იმიტომ რომ იმენა თავისუფლება, რომ რაც მოგაფიქრდა ყველაფერი
არც ეს შეგუდული არ იყავი და ამიტომ კომფორტულია საბოლოოდ ეს მუშაობა ძალიან. კი ბატონო. თესამსად იგი არის რომ ვიღაც ახალი მოსული სტაჟიორი არ ეთანხმება დირექტორს და ზუსტად თანაბარ პოზიციაზე ისინი გამათომენ და იმიტომ რომ ის დირექტორია და ეს გუში მოვიდა და სტაჟიორია, არავინ ზაზრი უპირატესი არანაირად არ არის. იგივე შეხება მეც და იგისაც სანდროს და ვიღაცას და ნიშნულოვან პრინციპში არ არის. შენ ძალიან დიდი ხანი აქ ხარ, ძალიან დიდი სტაჟი გაქვს, არანაირი სტაჟი გაქვს, იმიტომ რომ ნებისმიერი აზრი შეიძლება იყოს თანაბრად, ასე ვქვია, ზარლის მომდანო. და თუ შენეგ არ გახსენი, მაშინ ძალიან ბევრი აზრი უბრალოდ და იდეა დაიკარგება იმ სივრცეში, სადაც იდეები ყველაზე მეტად საჭირო არის. და შენ თუ არ მაგიფიქრდება კიდე ალბათ მოფიქრდება სხვა სადღაც და მე ნახავ და გული დაწყდება და იტირებ რომ რატო მე ხო მიფიქრე და აქ დიდი კორპორაციებისგან ჩვენთან არ არსებობს ეგეთ რაც რომ ვიღაცა რაღაცას აკეთებს, იმიტომ რომ ეკას მოიწონოს. ეკას ამ შემთხვევაში როგორც კრეატიული დირექტორს, ან ეკამ შემახოს, ან ეკამ გაითვალისწინოს მისი რაღაც შემდეგი ნაბიჯებისთვის. თავარია იდეა, თავარია ის შედეგი, რასაც ჩვენ რაღაცა ჩვენი ფიქრობის დაალაგების შედეგად დავდებთ და თავარია შედეგი ამ შემთხვევაში. ამიტომ ეს რაღაცა ჰორიზონტალური წყობა არის ასევე ერთ-ერთი. ეგ არის შესაძლოა პირველი დღიდან რომელიც არავის არ დაუგეგმოს, მოდ ესე მოხდა, რომ არის ესე რა ქვია, იერარქიული წყობა არის ჰორიზონტალური. უბრალოდ ის რომ ვიღაცა უფრო მაღალ პოზიციაზეა სიტყვა, ნიშნავს რომ აქვს მეტი პასუხისგებლობა, ანუ თუ რამე მოხდა, მას მეტი მოეთხოვება. თუმცა გადაწყვეტის დროსაც ესეც პასუხისგებლობა, მაგრამ მაგ შემთხვევაში მაგის გარდა არანაირ ცვლილებას არ ქმნის სტატუსები და თანამდებობები, იმიტომ რომ უბრალოდ ესეთ პატარა გარემოში ეგეთი რაღაცები არ მუშაობს. მე მგონი ის დაფუძნებულია იმ ფაქტის გაანალიზებაზე, რომ ჩვენ არ ვართ რაღაც სუსტი მეცნიერებისთვის, არ ვართ ფინანსისტები, სადაც რაღაცები არის აბსოლუტურად ფრეშმენ, ანუ აზრების და იდეების ბიზნესში ვართ და თუ თავისუფლება ქონდა ამის საწარმოებლად, აზრია. კი ბატონო. შესაბამისად, გამომდინარე იქიდან, რომ გვაქვს ჰორიზონტალური წყობა, გვაქვს თავისუფლება, გვაქვს მრავალსივრციანი სამუშაო ოთახი. მრავალსივრციანი სამუშაო ოთახი გამოიყენება დაახლოებით და ეს. ეხა აქ რახ აღწერეთ აქ. ეს არის ჩვენი კრეატივის ოთახი, ესე ვთქვათ. გასერფო დიდი ჩას ვიდრე არის. ხო. ზეითაც ვიგარი არის რეკვიზიტებისგან სხვადასხვა გადაღებ. ეს M კვადრატის სიდრების კამპანიის შე მაგიდასთან ის. ეს არის ჩვენი მიტინგ რუმი, სადაც ჩვენ თანაც უკრებთ მუშაობს, ზოგიერთ კლიენტებს მოდიან. გარშემო მაგიდები არის. იდეაში ჩვენი მაგიდები უბრალოდ ეგ უბრალოდ ეგრევე იცახით, რომ ეს ეკას მაგიდა. ყველა იცი სადაც ხო ისე ისე ანუ ეკას როგორც გააჩნია თავისი რაღაცა პოზიცია რო არის კრეატიული დირექტორი ასევე გააჩნია თავის მაგიდა მაგრამ ზუსტად ისე როგორც ყოველ ვინა მაგიდას ისის არანაირი თავის როლში არ არის ყოველ თავის მაგიდას ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია ჩვენი ოთახის აი ამ თაროსთან არის შეყვარებულების ლაუნჯი და ეს მოდია შეყვარებულები და ეღოდებიან მათ შეყვარებულები როდის დაამთავრებენ ანუ როლ ლაუნჯი სადაც ვიღაცა მოდიან და მიდიან შეყვარებულები არასდროს მოდიან და ნახულობენ რამდენი ხანი დარჩა სამუშაოდ. და ეს გარშემო აი ლურჯი სივრცეს რაც წერდეს, ეს არის ტახტი. გავწევოთ. ანუ რადგან ეს ჩვენს კალამდე არის ძირითადად რეკვიზიტები, მოგეხსენებათ რეკვიზიტი ყოველთვის რაც სუსტია და აღსულია, ამიტომ ყველა მოყანყალდა და იატაკი რატომაც აიღეს. ანუ ყველას ვაფრთხილებთ თქვენი რისკის ქვეშ შეგიძლიათ დაბრძანდეთ, თან შეგიძლიათ დაწვეთ, ან როგორც მოგეხერხებთ. მრავალფუნქციური ოფისიდან აქედან გამოდივართ მრავალფუნქციურ ოფისად, იმიტომ რომ შეუძლებელია შენ ადამიანს მოთხოვი მუშაო ძალიან ბევრი და სულ იყოს ერთ-ერთივე პოზიციაში. და პლუს იყოს კომფორტულად, იქ სადაც მულმივ სტრესში უნდა იყოს და თავწუხართ არ ვიცი. სამსახურში ყოფნა სულ არის შე. ბავშვები და ესე ჩამიბეჭდეს და მე მიგთვი არასწორია, რომ თითქოს განსალკევებული ერთმანეთისგან გართობა და სიამოვნება, რომელიც ხდება 6-ის შემდგომ. ან შაბათკვირას და მე მოდი სამსახური. თითქოს აი ეს არის სხვა სივრცე, ეს არის სხვა სივრცე. თუმცა აბსოლუტურად ყველაზე კარგად მუშაობს, როცა შენ სამსახური კი არის სამსახური, ამიტომ შენ სასის ადგილს არის ყველაზე მეტად ქსიამონებს ყოფნა. ამიტომ ეხლა გაჩვენებთ რამოდენიმე სანდრო. ნუ მე ვქნათ იმის რა. ზარე ოფისს ძალიან თავისუფლად ნებისმიერ ორგანიზაციაში შეგეძლოთ დაიჭირო. ეს ყველაფერი გამირებული იმით, რომ შენ 24 საათი 20 საათი აქ და ნუ ვარ დაიძინო სასიცილო იქ. ხალხი თვალ. თუ ცხელ ხან და ხან არ მუშაობს კონდიციონერი. ამიტომ მიიღო ერთი შემთხვევა, როდესაც არ მუშაობდა კონდიციონერი და ვერავინ ვერ მუშაობდა და ვერც მოუთხო, ამიტომ მე ვნებოდა რომ ხე და 40 გრადუსი კონდიციონერი არ არის, ამიტომ წავედით და მოვიტანეთ თითო საწუწაო თოფი და ესე მოხდა კონდიციონერების გადაწყვეტა. ყველაზე კარგი რაც არის ამაში, თუ
წაუბის დროს თუ გადაიწვა კომპიუტერი, ეს არ აუშავს. იმიტომ რომ თუ წაუბის დროს გადაიწვა, ნუ აუშავს. თუ თავს უცდილო რა გადაიწვას. იმიტომ რომ მე ძალიან ხელი კომპიუტერი არ გქონდა. ასე შეიძლება მოხდეს კანფეცი აღარ. ეს არის დაბადება, ანუ ეს ცალკე მიმართულება მეტროში, არის დაბადების დღეები. მეტროს დაბადების დღეები. მეტის შორს მიდის ეს მეტროს დაბადების დღეები და ხანდახან არ არის მხოლოდ თანამშრომლებს, არის ყოფილი თანამშრომლების დაბადების დღეებიც. ანუ რაღაც სივრცე არის დაბადების დღეების. თანამშრომლების ყოფილი ცოლების დაბადების დღეების მასას მე. და მე ცალკე, აბსოლუტურად ცალკე ბიზნეს მიმართულება არის. მეტრო ინტერტეინმენტს ვეძახი მანას, მესამე სართულზე. ანუ ოდესღაც მეტრო იყო, ოდნავ დიდი და იკავებდა სამივე სართულს, მაგრამ ნუ შემდეგ როცა შევიცილდით, მესამე სართული დაგვრჩა ისე. აი მაგალითისთვის. აა თავის პრობლემა. ეს რა? ანუ მეტრო ენტერტეინმენტი თავისი კონტენტით არის. ანუ დამოუკიდებელია. აქვს თავის ივენთები, ივენთის პრომოები. ეს იყო ელს ახალი წლის ივენთის პრომო ვიდეო. გამოცხადება. რომ ვიდეო. აა, ნუ თითქოს რაღაცა უყურებ და кайსივჩია. შემდგომ რაღაცა ისევნა დალეო. ერთობი დაელაპარაკები ადამიანს. ცოტა ინტელექტუალი გავხდი და ხდება. მოწმული პალ და მე მე კიდე წახვა. ხო, ოღონდაც გასხვები არის. ის კი არ არის რომ ჩვენ ოფისს ვიღებ და მაგიდებს გავწევ და მომძალით. აი ეს იყო სპეციალურად მომზადებული აი ზისმის მხატვარი და მხატვრის ასისტენტი ამ სივრცის მოწყობის. საერთო ცალკე სივრცე, რომელიც რაღაცნაირად იწება, ძალიან წესიერად. და მე რაღაც მომენტში და ჩვენ ვერასდროს ვიგოთ ეს მომენტი როდის დგება, ეს ყველაფერი რაღაც სხვა ჟანრში გადადის. რომელიც თავდება? რომელიც უბრალოდ თავ. რომელიც მე ესე თავდება. აი, დამთავრდა. ანუ შენობა მთავრდება, თავდება კედლები. კამერი თავდება. კედლებს უკან არის ილუმინატორები და პეტებული თავით. დამთავრდა უბრალოდ. აა, ხო, ეს ახლა რატო არის გაკეთებული? ისე და ისე ვიმდგავ, რომ შენ არას არ გაყო. შენი სამსახურად არ შეხედავ ამ ადგილს, შეხედავ ადგილს, სადაც შენ უბრალოდ კარგად ატარებ დროს. აა, კარგად ატარებ დროს, როცა მაშინ ცდილობ რომ საკუთარი თავი გამოხატო იდეებით, იფიქრო და მოახდინო საკუთარი რეალიზაცია. კარგად ერთობი მაშინ როცა არ ვიცი რაღაცას თამაშობ მეგობრებთან ერთად წუწავ, ან უბრალოდ ძალიან ბრუტალურად ცვამ. ან ატარებ ახალ წელს. ანუ მნიშვნელობა არ აქვს. რაღაც ესეც როგორც ჩვენ ვიძახით რომ მრავალ ფუნქციულობთ რომ მრავალ ფუნქციურები იყოთ, ეს ოფისიც რაღაცა ისე კამელეონივით იცვლება ხოლმე, ხან რა არის, ხან რა არის, ხან რა არის. იყო ესეთ შემთხვევა, რაცაც ჩვენი დირექტორი რომ ეცხო გახსოვთ როგორი არის, გამოდიოდა ოფისიდან და რაღაც უცხო მანქანა მოადგა და კითხა რომ აქო აბულაძეზეო დისკოთეკა სად არის. ანუ თავიდან ესე დაიწყო იყო ხოლმე აი კლუბამდე წასასვლელი ადგილი. ეს ნელ-ნელა გარდაიზარდა მე კლუბის დროს წასასვლელ ადგილში და კლუბის მეორე წასასვლელ ადგილში მოკლედ რა წელს ქონდა რამდენი ხო როცა შუა მე და თოსოპინა ხალხი ბაზიანზე წავიდა და დაბრუნდა ერთი 10 კაცი. ამიტომ ამას ჩვენ ვეძახით სულ შაბათს. მე არ მახსოვს ბოლოს მართლა არ მახსოვს როდის თქვი რომ ახალა ორ შაბათიან. ანუ ორ შაბათი იმიტომ კი არა რომ кайა თუ ცუდი, როდის აღნიშნე რომ ორ შაბათია. მაგრამ აი ეგ არის აბსოლუტურად გაბლარული ჩვენთან. ორ შაბათი, სამ შაბათია თუ შაბათია თუ კვირა, იმიტომ რომ ნებისმიერ დროს შეიძლება იმუშაო. გადაღებები ძირითადად სამწუხარო შაბათ კვირას იმართება ხოლმე და მე აი ერთ ღამეს რომ გაათენებ და მეორე დღესაც რომ და ვერო ვეხთები ბოლოს როდის გეძინა და დღეს რომელი დღე არის და ახლავით იგივე აღონდ კვირის დღეებზე რომ გავთვალოთ. ალბათ ეგ იმიტომ არ ხდება რომ შენ სულ იქხარ და მაგიტომ აღარ გახსოვს რა დღე არის. ორ შაბათი იმიტომ არ გწკინს რომ ორ შაბათია, მაგრამ მართლა გისტორდება იმ ადგილას მისვლა, სადაც შენ შეგიძლია იწუწაო, ცეკო, დალიო, გაერთო და მეორე ძამები იმუშაო და ასე შემდეგ. ეს არ არის რაღაცა იქ გატარებული საათის შედეგად, არ ქვია სულ შაბათი. უბრალოდ იმდენად კარგია რომ რაც ფაქტობრივად შეკვეცილია ცხოვრება რაღაცა ერთ პატარა შენობაში. ცხოვრება შეიძლება გარდაუძღარ მუშაობის ხო. აა, რამ სულ შაბათი არის ეს კიდე უფრო ეხმარება ადამიანებს საკუთარ თავის გამხატვაში და ეხლა
მიტყვი რატომაც ძალიან ბევრი მუშაობა როცა გიწევს ეს მუშაობაი ძალიან როცა ქვია რთული განსაკუთრებით იდეებს როცა ექნება საქმე იმიტომ რომ შენ როცა დივას მოდიხარ გაქვს რაღაცა სამი ტასკი გასაკეთებელი სამივე და რაღაც მოსაფიქრებელი შენ ვერ დაждები და იტყვი რომ აი ხა აი პირველდან ორამდე ამას მოვიფიქრებ ხა მე 3-დან 4-მდე ამას მოვიფიქრებ და 5-დან 6-მდე იმას იმიტომ რომ არაზოს არის შენ შეიძლება დაждე და ძალიან მარტივად მოიფიქრო ან შეიძლება ინჯდე მთელი ღამე და ვერაფერ ვერ მოიფიქრო ძალიან ისეთია არა პროგნოზირებადი ის არის რა ქვია პროცესია ეს იდეების გენერირება ზუსტად მაგიტოა რომ როდესაც მიიღავს თქვა ჩემი ცოლი როდის მოხვალ უკვე მეოთხე წელია პასუხი რა არ ვიცი იმიტომ რომ შეიძლება ერთ წუთში მივიდე რომ სანამ მეუბარგე მოიფიქროს მოსაფიქრებელი მართა გავთიშო და ეგ არის ან შეიძლება მივიდე 7 საათში იმიტომ რომ 7 საათი ვერ მოიფიქრო ის რაც მოსაფიქრებელი და ამიტომ შენ ადამიანი რომელიც ესე არიციან რამდენი რა დროს დაყოფენ და საერთოდ ბევრს იმ სივრცეში შენ არ გაკეთო ის სივრცე მაქსიმალურად კომფორტული და მათთვის სამყოფად ცოტა იქნება და სხვა თორაფერი სიბოროტე ამიტომ ეს არ არის რაღაც განსაკუთრებული ისე რა ქვია ფილოსოფია რომ ეს სამუშაო ადგილი საერთოდ შეუძლებელი უნდა იყოს ძალიან კომფორტული თუმცაღა იმიტომ რომ ეს არ არის ისე რა ქვია პროგნოზირებადი ეგ არნიშნავს რომ ჩვენ ვშდებით და რაღაც ჰაერიდან ველოდებით იდეებს ეგეთიც ყოფილა მაგრამ ძირითადად არ მუშაობს ხოლმე ეგრე და გვაქვს რაღაც გზები რომელიც გვეხმარება იმისთვის რომ ყოველ შემთხვევაში გარანტირებულად ვერ მაგრამ იქნებ უფრო მეტი შანსია რომ იდეები გაჩნდეს რაღაც ზოგი არის ესეთი გზა რომელიც ყველა ხმარავს ზოგი არის რომელიც რაღაც ვიპოვეთ და შეიძლება არ არის უნიკალური მაგრამ მუშაობს პირველი არის ყველაზე მარტივი ის არის ინდივიდუალური ფიქრი და რატომაც კარგი არის ინდივიდუალური ფიქრი შეიძლება შენ ვერც ვერ მოიფიქრო მაგრამ იმ თემას ძალიან კარგად მაშინ რა ქვია ამუშავებ და თუ ვერ მოიფიქრე მე გიწევს თიმთან ერთად მოფიქრე მაგრამ ყოველ შემთხვევაში შენ ის თემა კარგად ნაფიქრი გაქვს და შეიძლება ძალიან ბევრი ინფუტი გააკეთო იმ შემთხვევაში ათვალიერებ ნახულობ ინსპირაციას ეძებ და რასაცაა საკუთარ თავზე მუშაობ, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან რაღაცაა, რაც შეიძლება ცხოვრებაში საერთოდ დაკეთო. მე მომდის წყვილში ფიქრი. წყვილში ფიქრი არის, ну, ისეთი ყველაზე გავრცელებული არის კოპირაიტერი არ დირექტორის წყვილებში ფიქრი, მაგრამ რა თქმა უნდა, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ესე ბევრ წყვილებს ვერ შევადგენთ. ეგრე რო იმუშავოს მოყავდეს ბევრი კოპირაიტერი და ბევრი არ დირექტორი, ჩვენ ყავს თითო-თითო. ამიტომ არის უბრალო დაჯგუფებები. სტრატეგი, არ დირექტორი, კოპირაიტერი, მე, დიზაინერი, ცა და ესე შემდეგ. ხდება ხოლმე წყვილში ფიქრი. ყველაზე კარგად მუშაობ, როცა შენ პარალელურად გაქვს ბევრი საფიქრი და პარალელურად უნდა მოხდეს სხვადასხვა პროექტებზე ფიქრი, ან რაღაც ბევრი ვერსია გასაკეთებელი. შემდეგ მოდის აი ეს. უბრალოდ ერთმა კიდასთან აი შუაში რო იდგას, ხდებით და ვიწყებთ ლაპარაკს და ვინმე თუ სადმე გაჭედილიან, რაღაცა შეიძლება კარგად ვერ გაიგო. აი ეს არის სტანდარტი. აქ არის ვერ გეთანხმები აქ ხდება. ხო, აქ ხდება ვერ გეთანხმები. ეს არის რინგი ფაქტობრივად, არის ის. ეს ფუბი ხდება და მე ხდება ტელევიზორები ხდება. თუ მივხვდით რომ აქაც გავიჭედეთ და ძალიან დიდი ხანი ვერაფერი ვერ ვქენით, მე ვიწყებთ ექსტრემალურ პირობებში გადასვლას. ეს არის რაც სანდროს ყველაზე და არ უყვარს. ეს არის რაც თული არის, რომელიც ძალიან კარგი თული არის პროდუქტიულობის განხრით, მაგრამ არი ხომე წარმოგი უკვე შენ მარტო გაქვს ნაფიქრი 1-2 საათი რაღაცა კონკრეტულზე მე მივხვდი რომ მარტო არ გამოვიდა წვილში ცადოთ საათ ნახევარ მე ცოტა ხანი აი ყველა ძლივს შემოიკრიბე და 1-2 საათი მანდაც ვაპარაკეთ მე როცა ბეკა გეოვნება რომ კაი ხა 10 წუთი დაჯექი და 20 იდეა დაწერე უკვე იმდენი ვიმუშავე რამდენი საშუალო სტატისტიკური ქართველი ერთი კვირის განმავლობაში მუშაობს ჩემი ტვინი ან უკვე რაღაცა იმ ბოლო წვენებს წურავს და ეს არის აი კიდევ ხო თუმცა ეგ არის ესეთ რაღაცა რომ სტრესში ტვინი მუშაობს ყველაზე კარგად ეგ არის უპირობო წესი და ამიტომ თუ შენი ტვინი ძალიან დაისვენა რასაც ხო აი ხა აი აქ რა ხდება ხოლმე აქ შემოდის ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე დიდი სისუსტე მაგრამ ძალიან კარგად ვიცნობთ ერთმანეთს და ძალიან ბევრ დროს ვატარებთ ერთად და შეიძლება ითქვას რომ თანამშრომლობს ხა მე ვერ უწოდებ ვერცას მეგობრები არიან შეგვიძლია ძალიან ბევრ სხვა თემაზე ლაპარაკი ამიტომ ვაიდა რაღაც შემთხვევით რამე გვერდით თემა შემოვიდა ყურადღების გადატანა შეიძლება ძალიან მარტივად. ფოთოლი ის ეფექტია. აი, ხა თქვენ გელაპარაკებთ და აი ფოთოლი ჩამფრინდა და აღარ გელაპარაკებთ. ამიტომ აი ეს როცა ზანგშირად ხდება ხოლმე, მე გადავდივარ აი ამ ფულზე, მაგრამ ამის გარდა კიდე არის ერთი ჩემი საყვარელი თული, რომელსაც ქვია სამედიცინო კარტი. აი, ჩემი ჯოჯო. ეს არის ერთადერთი აზარტული თამაში, სადაც
ახალბედებს არ უმართლებთ. ყველას ბაზარს უთამაშოთ უმართლებთ, აქ არის. პრინციპია ძალიან მარტივი, კარტის კალავდა, ტუზავდა, ვისაც ტუზი მოუვა, აქ ერთი წუთი ზუსტად წამით მეტი და ასე ნაკლები რომ მოიფიქროს იდეა. თუ ვერ მოიფიქრა, სახელია, და აქაც ზუსტად ყოველს ეგრე არის რა. ვინც უფრო დიდი ხანი მუშაობს მეტროში, მაგათ უმართლებდა ამისთვის. აი ეკას არასდროს არ. მე არ მომდის და აი გივი მოვიდა ახალი აცია ჩვენი და იმ დღეს 6 ჯერ მოვიდა ზედა. იგივე მოვიდა ზუკას თავის ზედა, როცა მოვიდა და მან ეს ვერ თამაშდა. და ეს არათუ არ ხომ. თუმცა ყაისა რა ქვია, ძალიან მაგარი რაღაც არის, იმიტომ რომ ამ შიშით რომ რაღაც არ დაგიძახონ და ცუდად არ მოგექცნენ, ერთ-ერთი წუთი უნდა გამოიყენო აბსოლუტურად ძალიან პროდუქტიულად და შეიძლება მოიფიქრო ისეთი იდეა, რომელსაც სხვა შემთხვევაში ესე ლოგიკურად არ იფიქრებდი. იმიტომ ამ იმაში რა ქვია, გადარჩენის პრინციპში როცა ხარ ჩავარდნილი, ამ გადარჩენის პრინციპიდან ხანდახან უფრო მეტად შლი იმას რა ქვია, საზღვრებს. და მოგაქვს შეიძლება ძალიან out of box იდეები, რომელიც სხვა დროს ლოგიკური აზროვნებისას რა არ თქვა, მაგრამ შენდროში არ და ძალიან კარგი შეიძლება იყოს. ო იგიწყებს მე გათხოვს რომ ერთი წუთი რომ არ მიყოს წინასწარ ხო არ მოიფიქრო ერთი სამი იდეა რომ ეს სამი ერთი წუთი თავისუფალი ვიყო და ნუ აი ამ სტრესში მე რა გამოდის რომ ზოგადად მოდუნებული გარემო ტრიგის მოდუნებასაც და ამშიაც იწოვს და ესერი მჭირდება ხოლმე რა სულ დავამხმარე. შეიძლება მოდის სხვადასხვა თამაშობანი. თამაშობენი არის ესე დაახლოებით ესეთი პრინციპი, არის ესეთი, ასე ვქვია, ფურცელზე ამბეშტილი, სხვადასხვა დებულებები. აი მაგალითად წარმოიდგინე ეს ბრენდი, რომ იყოს ადამიანი, როგორი იქნებოდა, რას გაკეთებ. წარმოიდგინე, რომ ეს ამ ბრენდს რეკლამა უნდა გაუკეთოს მადონამ და რას მოიფიქრებ და ან მაჰატმა განდიმ და ასე შემდეგ. ანუ რა როლ პლეინგები არის, რომელიც ის წინასწარვე წინასწარვე გიდებს იმას, რა ქვია, წარმოდგენის პრინციპებს, რომელსაც შენ შენით არასდროს არ მიხვალ. შესაბამისად, ესეც უფრო მეტად გიხსნის საზღვრებს, ის რა ქვია, ფიქრის და მოფიქრების. ეს არის ბოლო, ეს არის ჩემი საყვარელი. თუ ზემოთ იხედები და თხო. არ ვარ მე ფუსიჯო. ეს მუშინდელი თულია. თხო, ხო, ეს არის, როდესაც უკვე ყველაფერმა გაიარა. მაინც არაფერი არ არის, დილის 6 საათია, 9 საათზე პრეზენტაცია გაქვს და სხვა აღარ დაგჩენია, უნდა ევეტრო. მაგრამ ამის ჩემი გამოცდილებით ესეთ რაღაც ხდება, რომ მე თუ მაინც ვეფქვი მოიფიქრე, იმდენი ხანი გაქვს ნაფიქრი, რომ ცოტა ხანი თუ უნდა დაასვენო, აი რომ დანებდები. აქში ჩაჯდები, შეხვედრაზე მიდიხარ, მოუბოდიშო რომ ჩვენიც იქნება სხვა სააგენტოს მიხოდეთ და შეიძლება ტაქსი იდე მოვიდეს. და ეგეთ რაღაც ხდება და ძალიან ცუდია თუ შენ მანქანაში ჯდომისას ცუდად ხდები კითხვისას, იმიტომ რომ აი გიწევს სამის კეთება, იმიტომ რომ სხვა გზარ არის, თან ცოტა გულიგერება, თან ესეთი ექსტრემალური რაღაცებიც ხდება. თუმცა სასურველი აქამდე საქმე არ მივიყვანოთ, მაგრამ ხანდახან არ გამონდეს, იმიტომ რომ უმრავლეს შემთხვევაში პროექტი ჩაბარება უნდა გუში და მე რატომღაც ასევე ესეთი ისე რა ქვია, მითი არსებობს რომ რაღაც ექსტრემალური თუ არის მეტროსთან უნდა მივიდეთ, იმიტომ რომ ექსტრა ჩვეულებრივად როგორც ყველა სხვა, მაგრამ მაგ იმ მიწევს ამ ექსტრემალურ პირობებში ძალიან ბევრჯერ მუშაობა. მე ეს ფოტოში ვერ შეჩვევი. ანუ აღარ არის შენთვის ეს ექსტრემალური, ესეთი შეუძლებელი, ანუ შეუძლებლის სტატუს კარგავს ნებისმიერ ტასკი. ეგ არის შენს ყველაფერი გამოდის. ფეილებიც ძალიან ბევრი არის და მაგის garaში შეუძლებელია არსებობა იდეების სფეროში, იმიტომ რომ რაღაც იდეა გამართლებს, რაღაც იდეა ვერ ამართლებს და შენ თუ წინასწარ იცი აუცილებლად ყველა იდეა რომ ეს მოგიო გამართლებს, მაშინ არც გენიუსი ხარ და ხო, ეგ მართლაც კაია, მე თავიდან მქონდა ეგ პრობლემა ჩემთან, რომ სულ ვიზახტი რომ რაღაცა თავი მოდია კონვეიერში, ზოგ კონვეიერის ერთი ჭანჭიკი, რომელიც რაღაცა ეს მოდის, დევს, მიდის, მოდის, მიდის, იმიტომ რომ დღეში მიწევდა რაღაცა 5 ბრიქსზე მუშაობა. და ნუ რაღაცა ის ქონდა რა პროტესტი, რომ მე ნორმალურად მემუშავა რაღაცა და დაждარი ყავდა. საბოლოოდ მე მივხვდი, რომ ეს ძალიან დამეხმარა დღეს თავისუფლად ამოცემულობაში მუშაობაში და ზოგადად ცხოვრებაში, ანუ სამსახურის გარეთ ცხოვრებაში იგივენაირად ოპერირებაში. სულ სხვა რაღაცეებში მადგება ეს აი ამ რაღაცა სტრესისგან და კონვეიერული სისტემისგან მიდგომა. და ზოგადად საერთოდ პანიკურ, აი ესეთი ისინი ძალიან ბევრი პრობლემები არის ხოლმე პროექტის დროს, რომელიც მე არც კლიენტამდე არ მიდის და რა თქმა უნდა ხო ვერც ვერან ვერ ნახავს და ვერ გებულობ. მაგალითი, აი ცით როგორი პრობლემა შეიძლება იყოს, გარდა იმისა რომ აი სახიობი არ მოვიდა, სხვა არის კიდე, ნუ რაღაცა მოხდა, ეგ კიდე სხვა არის. არის შემთხვევები რომ ჩვენ ვიღებდით ორინ სანტას კლიპს ეგვიპტეში, სადაც ვიყავ პირველად.
რაღაც კურორტზე და დაგვადგა პოლიცია. ეხო დაგიჭერთო ყველას, იმიტომ რომ თქვენო რაღაცას უცნაურ რაღაცას იღებთ სხვა ჟანრიდანო. ჩვენ ვთქვით რომ არ არის რაშუა რაღაცა უსენებელი ჟანრიდანო იღებთ. თან უკან დაიხედეს რაღაცა მოდელები დადიან. მე რაღაცა ჩემოდანი გასაჭი გუმბულები ამოიყარა, ნუ მაგასაც მიყავდა ჩვენი პროდიუსერი დასაჭერად, მაგრამ აი ეს დროს ძალიან ნერვიულობ, იმიტომ რომ ვერავის ვერ დაურეკა, ვერაფერს ვერ იზა, იმათაც ფეხზე კიდი ხარ, ვაფშე მიხარ ჩასულ. აი ესეთი ისენი როცა ხდება სტრესული მდგომარეობა როცა ხდება და მე როცა გამოდიხარ, მე ხვდები რომ არაფერი არ არის, ძალიან ისე რა ქვია, საპანიკო, აზრი არ აქვს უბრალოდ. შენ ამ პანიკაში კიდე უფრო მეტი დრო გადის, ცოტა შეიძლება რომ მე გამოსავალი მოგეძებდა. პანიკა შეიძლება მაშინ როცა არ გამოვიდა და მე რასაც აღარ აქვს პანიკას აზრი უბრალოდ. შედეგს დაერთ. მაგალი ტექნიკა ნიშნავს იმას, რომ შენ ამ ტექნიკებს შორის რომ დადიხარ, ანუ ხან იმას გამოიყენებ, ხან ამას გამოიყენებ, გარანტიას ვერ გაძლევს, მაგრამ ძალიან ზრდის იდეის წარმოქმნის შანსს. და ეგ არის, იმიტომ რომ სხვადასხვა ტვინს აძლევს სხვადასხვა მიმართულებას. ხან ესე აფიქრებ, ხან იმ პირობებში აფიქრებ და ვისაც ხო ლეიაუტებს რო უცრიტვლის, ის სხვადასხვანაირად მუშაობს ხოლმე. საერთოდ ეგ არის, ტვინს ჭირდება ვარჯიში. ან რაც უფრო გავარჯიშებული, ანუ არ არის იმაზე რომ ბუნებრივად ადამიანი პატარა ბავშვი იბადება, ის უკვე არის რაღაცა ზეშემოქმედებითი ადამიანი. ჩვეულებრივად იმაშובה რა. ვარჯიშდება ხოლმე ეს ტვინი. ამიტომ ის ადამიანი, რომელიც მუდმივად ტვინს ავარჯიშებენ, შესაბამისად, მე სტატისტიკურად უფრო კარგ რაღაცებს ფიქრობენ ხოლმე. აა ზუსტად ამიტომ არა, ჩვენ ვერაზროს ვერ იმუშავებ რაღაცა 11-დან 7-მდე და მე გათიშავ ტვინს და აღარ იფიქრებ რაღაცა ბიფებზე იდეებზე. შენ სულ მუშავ აბსოლუტურად 24 საათში ყოველ წუთას, რაღაცა ღრმად არ გძინავს, ისე თუ გძინავს, ცოტა ფიზლად მუშავ. ამით შენ რო რამეშველი ერთი ტვინს ავარჯიშებ და ისევ მე მიდიხარ და იხარჯები. მეორე იგონებ ექსტრა იდეებს, რომელიც კაცმა არცის როდეს გამოგადგება. ეგ არის ჩემი საყვარელი რამე საერთოდ ამ ინდუსტრიაში მუშაობისას. მე მაქვს ნოუთები iPhone-ში, სულ ვიწერ რაღაცებს. სულ ჩაჩი მოგვიწერ, ბანალურ ვიწერ. და იმ დღეს აღმოვაჩინებ, რომ ძალიან ბევრი რაღაცა, რა ვიცი 40% მაგ ნოუთების მეરે უკვე ნახე რაღაცა განხორციელებული პროექტები, რაც არის თითო სიტყვა keyword-ი. ეს რო ესე იყოს, რა კაი იქნებოდა. და ეს რო ესე იყოს, თურმე მეરે ისე რომ ეს არ მახსოვს და იმდროი დალექილი იყოს რაღაც ეგიდა ჩემპიონში, სადღაც განხორციელდა, ეგ არის ძალიან სასიამოვნო. ამიტომ არის რომ დაგეზაროს ეს ტვინის ვარჯიში და ეს ფიქრი და რაღაც არის. ეხლა რა შეიძლება კარგი იდეას, ანუ იდეა მოსაფიქრება, ანუ იდეა გაჩნდას ვეძახით და იდეას რომელიც ფიქრობთ რომ ესე დამაკმაყოფილოდ კარგი არის. ფიქრობთ რომ იდეას უნდა ქონდეს 3 კი. და აი 3 კი არის ყველაზე რთული. ნიშნავს რომ იდეა რომელიც კომუნიკაციისთვის არის განკუთვნილი ერთნაირად კარგი უნდა იყოს მომხმარებლისთვის, ანუ მისთვის უნდა იყოს სასარგებლო. საინტერესო მისაღები, გასათვითცნობიერებელი უნდა იყოს კარგი იმ ბიზნესით, ვისაც ამ იდეას შენაკეთებ. და თავარია რომ უნდა იყოს ასევე სააგენტოსთვისაც სამა. ანუ იდეა რომელიც სამივე ჭრილში, სამივე განზომილებაში კარგად მუშაობს, ეგეთი არის ძალიან ძალიან ცოტა. ზიითად შემთხვევაში. აუ, ვერ გავიგე ამ მესაუბრებს. აი მაგალითად შეიძლება მე ჩვენი ეგორო და ხო, მე რო ვიამაყო რა ჩემი გაკეთებული პროექტი. ვიხაროთ ეს. არის ხოლმე, როდესაც ხალხმაც გაიგო კლიენტი წმაყოფილია, მაგრამ შენ დიდი და ანუ არ არის რა შენი აზრით, ზოგ სატრაბახო პროექტი არ არის კომუნიკაციის სფეროში. იმიტომ რომ სასიამოვნოა მარტო ის კი არა რომ მან ერთი არ თავერაც არის რომ რაღაც პროდუქტი გაყიდოს ან რაღაც მიზანი შექვია მიაღწიოს ამ კომუნიკაციამ ბრენდისთვის და მეორე არის შენთვისაც ეგ პროექტი როგორც აგენტოსთვის შენი იმიჯი სასამაღლებლოდაც იყოს. აი გაიტანო ევორდზე, ან რაღაც ახალი ტენდენცია შემოიტანო, ან ჩელენჯინგ იყოს, ან შეშვე ყოველსა ისევნო აკეთო პროექტი, როგორიც არ გაგიკეთებია. რომის გზაც არის გაკეთების, ანუ იმდენად ახალი რომ უნდა იყოს გზა, ეგეთი პროექტები ყოველთვის უფრო საინტერესო საკეთებელია, იმიტომ რომ მაგ დროს შენ იზრდები და რამდენადაც უფრო რისკიანია, იმდენად თუ უფრო მეტი შანსი აქვს, რომ ძალიან კარგი გამოვიდეს. ამიტომ აი ამ სამი, ისე რა ქვია, სამივე პერსპექტივის დაკმაყოფილება საკმაოდ რთულია ხოლმე. მაგრამ სხვა გზა არ არის, მარტო ეგრე გამოდის კარგი კომუნიკაცია. ამისთვის კი? ამისთვის პროცენტულად რამდენი არის
ის კამპანიები რაც თქვენ მოგწოთ და სამიკი აქვს და არის რომელიც მარტო დაუშვათ დამყვეთს მოწოთ. როგორ დაწოდება? დაახლოებით 10-90. 10 რომელია? რომელიც მოგწოს? აი ხალხი უფრო დაალაგებული სახე რომ აი მიხვდები რა რაც აი ეს ეკამი ლაპარაკა ეს არის ესა ქვია იდეების შეფასების სისტემა აი ეს ერთიდან 10-მდე არის და ნუ იმ სამ კრიტერიუმს რაც ეკამ თქვა რაც უფრო კარგად აკმაყოფილებს უფრო ზევით არის რაც უფრო ცუდად ქვევი და დაახლოებით აგიწერთ აი ეს პირველი დემიჯინგ რომელიც არის რა ეს ალბათ იქნება კლიენტის ნაწილი რაც ყველაზე ცუდად შეასრულა ანუ რაღაც ისეთი ბრენდისთვის არის ცუდი რომელიც გარდა იმისა რომ არაფერი კარგი არ მოიტანა პირიქით დაგაზიანა და მეორედ და მესამედ დაახლოებით აი მესამე ბორინგ რო ავიღოთ რა ეგ იქნება ალბათ მომხმარებლისთვის ყველაზე ცუდი მომხმარებლის ყურადღება ვერ მიიქცია საერთოდ მაგალითისთვის ძალიან ბევრ ბრენდს უნდა ხოლმე გამოვდეს და ისაუბრო თავის ქარხანაზე რაღაც პროცესებზე აჩვენო რამდენი აი ეს სერტიფიკატები აქვს ძალიან ბევრი მესიჯი გითხრან და თუმცა გონიათ რომ გარდა იმისა რომ გასაგებია ეს როგორც კომპანიისთვის თავიანთვის საამაყო ინფორმაცია მომხვას ინიციანდრო შეგარა ინტერესებს და ამიტომ გამოდის ძალიან მოსაწყენი რეკლამა რომელსაც შენ აბსოლუტ უპრობლემოდ თავ სხვა არზე ან არც უყურებ და შეიძლება არც შეამჩნევ არ და ჯამში თვითონ მისთვის ბიზნესისთვის მავნე, იმიტომ რომ მაშინ მას ფული აქვს დახარჯული და ეგ ინვესტიცია კიდე ყოველად გახარჯა, იმიტომ რომ შედეგი გარდა იმისა, რომ რაღაც მედიაში თავისი ლოგო დაინახა, მაგის იქით შედეგი არ აქვს. ან ეს სამი იქნება იმ კატეგორიებიდან, რომელიც რომელიღაც სამი კრიტერიუმიდან საერთოდ ვერ აკმაყოფილებს. მე მოდის უმრავლესობა. შედარებით უკეთესია. აი მე-4 ალბათ უმრავლესობა. ხო, რასაც უყურებთ ხოლმე აი ამ კატეგორიაში ამ ორში ხდება ძირითადად რა. რომელიც არის მეოთხე ისა გამოსაცნობი ადვილად და ხიტრო კრეატიული არის იყოს საერთოდ რა ადვილად გამოსაცნობი იყო აი თითქოს კარგად დაიწყო და მე არა და მეცროელოდი აი მეცროელოდი აი კომუნიკაცია მეხუთე იქნება ესეთი რა ქვია კარგია ყველაფერი სწორია მაგრამ ხო ნუ არაფერი დიდი ინფექტი ჩემზე არ მოხდა კრეატივი ამბიუზია კომენტარები არის. აი გარი მეხუთე. ადგილზე ყველაფერი ნორმალურად შესრულებული, ნორმალური იდეა, სტრატეგია კი ბატონო სწორია. უბრალოდ ხვდები რომ შეეძლო უკეთესი განვითარება ქონოდა და აი უკეთესი განვითარების პირობებში მართლა ძალიან კარგი იქნება. ეს არის ის რაც ჩვენთან კარგია, მაგრამ ვერასდროს ვერ მოხდება ეთვიქზე. იმიტომ რომ იქ სხვა ფილტრაციის ხო. აი ესეთი ოპერაციის მეთოდები ოღონდ იქ მეხუთე ნომერი არაფერს აწარმოებს. ჩვენთან ეს რაღაცას კიდე თამაშობს და რაღაცას ნუ აი მე-6-დან ზევით უკვე ნაშველა იწება კარგი ტერიტორია, სადაც მე-6-ში იქნება ისეთი კომუნიკაციები, რომელიც ყურადღებასაც იქცევს მომხმარებლის და გარდა იმისა, ყველა მიიქცია კიდე მომხმარებლის თვითონ რომ რაღაცნაირად მას ჩაერთოს ამ კომუნიკაციებში თვითონ თავის წილის თავის რაღაც შემოიტანოს. და მე ზევით მოდის ჩვენთვის არნახული ტერიტორია მოდის აქ. სამწუხაროდ ანუ მე-6-დან სამწუხაროდ ლაპარაკიცა რა არა ჩვენგან მე მგონი საქართველოს არავის არის მგონი საქართველოსში. აი მე-7 და მე-8 არის, სადაც მინდა ხოლმე რომ ინოვაციური კომუნიკაციები ვაკეთოთ. რომელიც იქნება ისეთი, რაც აქამდე არავის არ უნახავს, სადაც ხალხი თვითონ მოიფიქრებს კიდე თავის გაგზელებას. ხო, რაღაც თავის მას შემოიწეს კონტრიბუციას ისეც, რომელზეც შენ არ გიფიქრე. არა ის, რომ უბრალოდ შენ რაც მოიფიქრე, იმაში ჩაერთო და იმაში კი თავი დაგიქმნია. თვითონ სადაც ფიქრობს როგორ გახადოს ეს ყველაფერი? ხო, სადაც შენ უკვე კონტროლს დაკარგავ შენივე კამპანიის მართვის და უკვე ეს ქართება სახალხო. Market leading რანგონი გასაგებია, რაღაც ისეთი რაც შენ კატეგორიაში არავინ არაკეთებს და გამოგარჩევს ყველასგან და ზევით ავდივართ მე-9 მეტეში, რომელიც არის ხო, სოფლიო კლასის და world beating იქნება ისეთი რაც საერთოდ სოფლიოს არ რომელიც ცდება საერთოდ კომუნიკაციას, ეგ ცდება კომუნიკაციას, ისეთი იდეები, რომელიც შედის საერთოდ ნებისმიერი სხვა იდეები, რაც კი სამყაროში არსებობს, იმათთან შედის კონკურენციაში. ხო, აი ანუ აქ საერთოდ დაახლოებით აი ეგეთი რაღაცა. ხდება კომუნიკაციაში world beating ამ შემთხვევაში. არის ისეთი იდეები საუბარი, რომელიც სოფლიოს ცვლის თავის არსებობას და აი რო გვინახავს რომ გადაარჩინა ნახევარი ქვეყანა რაღაცა ინოვაციამ რომ ეცინანდოში ბრენდმას მოუფიქრას აი ამიტომ აი ეგარი world beating. მაგალითები ვარ world beating-ის. აი როგორ თქვა ელეს
Ice bucket challenge-ი შეიძლება თავისუფლად იქნება world beating-ში, იმიტომ რომ აბსოლუტ ახალი რაღაც ხნა და მისი შედეგი რაც იმან მიაღწია, არის წარმოდგენა დიდი თან რა რესურსებით ეგ საიდან დაიწყო არაფრიდან და მოხდა რაღაცა ყველა ადამიანის ჩართვა თელსოფლიო მასშტაბზე ბოსტა ესეთი კლასი იქნება, მე მგონი ეს ბოლოს life pelt-ი აქვს. კი და ისიც რა ქვია Samsung-ის ისინი ეკრანები იმაზე რა ქვია, მანქანებზე უკანო არის ტრეილერებზე რო ხო და სამ ტრეილერებზე გზებზე არის დაყენებული უკან ეკრანი, რომელიც გაჩვენებს წინ და ხდება რომ შენ სწორად გადააწრო, ხო, რომ ავარი არ მოგივიდეს. მგონი არგენტინაში კაცსაც ძალიან ხშირია მსგავსი ის რა ისეთო კატასტროფა. დაზოგავს ადამიანის ძოცხლის და კარგად ამყოფებს ადამიანებს და ან სამყაროს შეცვლის უკეთესებსკენ. აფრიკაში წყალს გააჩენს, ეგ არის world class. და world meeting-ი ნუ გააჩინა მანდ უკვე კონკრეტულად. ან მაშინ უნდა იყოს ისეთი კომუნიკაცია, რომელიც საერთოდ კომუნიკაცია ეგეთი არ გინახავს, როგორც თავის დროზე იყო Old Spice. რომელმაც აბსოლუტ შეცვალა ბრენდების tone of voice-ი დიჯიტალში, როგორ კომუნიცირებენ, YouTube-ზე რეებს აკეთებენ, საერთოდ თვითონ გამოიგონა, ასე რა ქვია, ახალი კულტურა ისე კომუნიკაციის, რომელმაც მეორე აითვისეს სხვა ბრენდებმა და ის გახდა უბრალოდ უკვე ჩოვლებრივი გზა, რომელიც ამდენში თავიდან იყო უბრალოდ იდეა. აი გარის აი ეს. ეს სხვათაშორის არის JW-ის ძალიან ბევრ ქსელს აქვს მსგავსი, ასე რა ქვია, scaling ეს გავიგზავნოს JW-დან და თვითონ აფასებენ იდეებს ამის მიხედვით. ძალიან რთულია მე7-დან ზემოთ მაგის მოპოვების. 6 არის აი ესეთი ძალიან კარგი ნიშანი, რომელიც შეიძლება თავისუფლად ამაყო და რომელიც ფესტივალებზე მოიგებს ევორდებს. ან ხო, კარგია. კარგი სააგენტო უნდა აი ესეთი რა, აი თქვათ მეოთხე არ უნდა აკეთოს, უნდა ეცადოს კარგ კრეატიულ მასაგენტო მეცადოს მეოთხე არ აკეთოს და მეხუთე მეექვსეში თვითრეალებს იქნება ძალიან არაჩვეულებრივი შედეგი. მისთვის ოღონ ეგ ნიშნავს რომ მე ამისთვის იბრძვის. რეალურად, თუმცა მისი ნერკა აქ არის. აქ იცეგო რაღაცა შენ თუ საკუთარ თავს მოთხო რო მსგავსი იდეების გენერაცია დაიწყო შენი ტვენი უფრო კიდე უფრო ზღუდავ, მაგრამ სამაგიეროდ უფრო ماشي pressure კიდე უფრო წნეხში არის და ცოტა სხვა level-ზე გადადის. კი უფრო რთულია მაგის გაკეთება ჯამში. იმიტომ რომ სად რაღაც იდეა რომ ეს გაგმაყოფილებს აქაური ბაზრისთვის, ან გაგმაყოფილებს იმისთვის, რომ კლიენტმა ჩაიბაროს. ეგ სხვანაირი ხარისხის იდეა არის. სად იდეა რომ ეს გაგმაყოფილებს იმისთვის, რომ შენ ამაყობდე რო პორტფოლიოში იყო, ან იდეა რომელიც საერთოდ შენ სფეროს აქვეყანა სახელს გაუთმოს სხვაგან. ეგ ხო უკვე სხვა დავალებაა და შესაბამისად იმისთვის უკვე სხვანაირი მუშაობა და ეს არის რა ქვია. ანუ ის სირთულის პროგრესია ხედავთ და ესეთი იდეები რომელიც არის მეექვს ესეთებიც არის არასდროს არ არის პირველი სორტის იდეები. ალბათ მოიწევთ იქ და მეოცე იდეებს რო აცდების, სადაც მაგის მერე იწება უკვე აქ. ეგ რო ძალიან მარტივი მოსაფიქრებელი იყოს, მოფიქრებდა ყველა. მარტივი ის არის პრინციპია ძალიან. ხო. ან ალბათ კიდე რთული, იმიტომ რომ კლიენტი ძირითადად თხოს აი მეოთხე კატეგორიის იდეებს და გმაყოფილებს. ხო, სამწუხარო არის აი ეგ, რომ ალბათ ეგ თვითონ სააგენტოების პასუხისგებლობაც არის ჩვენი, სადღაც ავუხსნათ, რომ predictable არ უნდა იყოს კომუნიკაცია, იმიტომ რომ ეხა გთხოვენ ესეთ რაღაცას, რომ ხალხი ვერ გაიგებს. ერთია რომ ეს არ კრეატიული არის შევს იმას რომ ხალხმა ვერ უნდა გაიგოს პრინციპში ეს კომუნიკაცია არის შენ თუ ისე აკეთე რომ იდეა არის ძალიან კარგი მაგრამ ხალხმა ვერ გაიგოს უბრალოდ ცუდი სააგენტო ხარ ცუდი შესრულებული პრეზენტაცია სიგიჟე უნდა იყოს მაგრამ ცოტა ამეთქდეს იმაში კრეატიული ეს უბრალოდ ნიშნავს რაც კონტენტი როდესაც ადამიანი ჩაერთვება მომდა რომ ჩაერთოს ამაში და მისი ტვინში რაღაცა სიგნალები აიტო მაგ ალბათ ის არის ყველაზე მეტად გასაზრებელი რომ იმდენ კომუნიკაციას, ინფორმაციას ვნახულობთ ყოველ დღე და ეგ ინფორმაციის ლოუდან რაოდენობა ყოველ დღე იზრდება. სად მაშინ როცა შენ თქვა ყოველ დღე ტელეფონში ყოველ წამიერთ არიღავი ჩართული და სად ეხა რამდენი ინფორმაცია შედის შენ სტუიში. ამ ტუის კიდე მოცულობა არ ეზრდება, რაც არის ეგ არის. ამიტომ უწევს უფრო მეტი და მეტი ინფორმაციის გაფილტრა. პირველი სორტის გასაფილტრი ინფორმაცია არის კომუნიკაცია, იმიტომ რომ მას არ უთხოვი ამ ინფორმაციის ნახვა და საერთოდ არ აინტერესებს თუ თვითონ არ ეძებს მაგ ინფორმაციას. ამიტომ რაღაცას რო შენ გადაცემას გაუწყვეტავ შუაში და რაღაც გოლით ელაპარაკები, ის ისე რა ქვია მინიმუმ საინტერესო უნდა იყოს ძალიან, ან დამამახსოვრებელი უნდა იყოს, ან გასართობი უნდა იყოს იმისთვის, რომ უყუროს, არ გადაწყდეს თუ რა თქმა უნდა დაიმახსოვროს და მეორე მოიქცეს ისე როგორც შენ გინდა რომ მოიქცეს. დარეკოს, იყიდოს, გასინჯოს, დაინტერესოს
გამოცვალოს რაღაცა თუ ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და ხო, ანუ ის რომ ჩვენ გვინდა რომ აკეთოთ კარგი იდეები, არ არის იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ რაღაცა კაი პორტფოლიო ქონდეს. უბრალოდ სხვა შემთხვევაში სააგენტო როგორც ბიზნესი დაგარკვევს ფუნქციას, იმიტომ რომ მას შეჭადებენ ფულს, რომელიც უკან შედეგს არ მიუტანს. და ეგ გაგრძელდება და კიდევ და უფრო ნაკლებ ხუჭადებენ და ჩვენი ბიზნესით ნელ-ნელა მოკვდება თუ აი ამისთვის რეალურად არ ვიბრძოლეთ. ხო, თუ რეალურად ამისთვის არ ვიბრძოლეთ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ხო ეს არის კომერცია და კომერცია მიდის მოგებას. ხო, რეალურად როდესაც ჩვენ ესე საკუთარ თავს ვცდილობთ რომ აი აქ რაკამდე მივიდეთ და საღიარებელია რომ ჯერ აქამდე ჩვენ არ ვართ როგორც ცალკეული იდეები კი არა ზოგადად როგორც თვითონ თავად ბაზარიან თვითონ თავად ცალკე კომპანიები თუმცა ეს ბრძოლა ძალიან სასიამოვნოა რამდენდაც რთული არის ყოველდღიურად საკუთარ თავი ამ რეჟიმში ყავდეს იმდენადვე ზრდის პროდუქტიულობას ანუ შენ თვითონ რამშენ ყოველდღიურად როგორ უკეთეს რაღაცებს ფიქრობ დრო გადახედავ იმ რაღაცებს ასე თქვა ჩვენ სამი წლის წინ აკეთებები გეცინება იცახი რომ აი ეს маширо ძალიან მომწონდა და გიშდებოდა ეს რა ეხა რა არის. არც კიდე რომ გადახსენდეს ხოლმე. ხო, ну ამაში თავით გადაშვება ფაქტობრივად გარანტია არის, რომ შეიძლება ეს ხდება, მაგრამ მართალი არის არ არსებობს რომ შენი პროდუქტიულობის რაღაცა კოეფიციენტი ან განზარდოს, იმიტომ რომ ეს თუ შენი რუტინა გახდება, თაკაც რუტინა ამის ყველაზე კარგი გაგები. ეს ავტომატური პროცესია და ნუ საბოლოოდ ამას ხვდები რაღაცა გეფებში. იმიტომ რომ ყველაზე არასწორი მიდგომა არის აი ესეთ რაღაცა. იქ არიან გიჟები. არა, იქ არიან ადამიანები, იქაც არიან ჩვეულებრივი ადამიანები, ჩვენ ვართ ჩვეულებრივი ადამიანები, ტვინი არის, ტვინი და გააჩნია მას როგორ ამუშავებ. რაც უფრო ბევრს ამუშავებ და რაოდენობაზე თუ შენ იქნები გათვლი, ბევრი იდეის მოფიქრებაზე უფრო მეტი შანსი გაქვს იმ იდეიდან მერე შენ მიხვიდე ძალიან კარგი იდეამდე. ისინიც აი ესე შედან და უბრალოდ მეტი ტექნიკები აქვთ ალბათ უფრო საინტერესოები და მეტი გამოცდილება აქვთ და მეტი ცოდნა აქვთ, მაგრამ პირობები ანუ რაღაც მოცემულობა ძალიან ხშირად არის საერთო, ამიტომ აი მაგის ისე რა ქვემაგაზე ფიქრი რომ მე ვერ მოვიფიქრებ იმას, რასაც იქ ახლა ვიღაცა გიჟი ზის და ისინი ფსიქოპატები არიან, ეგ არ შეიძლება საკუთარივე თავს კეტავ ეგეთი იმით რა ქვია აზროვნება. ანუ მე მაგ ეს პირადი თული ყოველთვის არა, მაგრამ ხშირად როცა ნახსენდება, როცა ძალიან რთულია, ანუ სულ მუშაობს მაგას, რაც ამ ინდუსტრიაში ვარ, რაც 6 წელი 5 წელია, ყოველთვის ამას ვიგანი და ყოველთვის მუშაობ. როდესაც შენ გაქვს ძალიან რთული დავალება, აუცილებლად უნდა უთხრა შენ თავს რომ ამ ფასს შენზე კარგად ვერავინ გართავს თავს. ვერც მეტროში, ვერც ვაკეში, ვერც თბილისში, ვერც საქართველოში, ვერც სოფლიოში. მარტო შენ ხარ სოფლიოში ის ადამიანი, რომელიც ამ თას ყველაზე მაგრა შეასრულებს. ატყუებს საკუთრებას. ატყუებს საკუთრებას, მაგრამ ის გამოდო ჩემი ტვინი ძალიან სტრესული სიტუაციაა, თუნდება და გაძლევს ძალიან კარგად. სხვადასხვაშორის იმის ნებისმიერი ადამიანი შემოქმედ მუშაობს, არის ძალიან ცნობილი ესეთი გრაფა, რომელსაც აქვს Twitch შეფასების ესეთი шкала, რომელიც აი ესეთია. ანუ ერთ დღეს შენ გონია რომ ხარ გენიოსი და მეორე დღეს გონია რომ ხარ გადასაგდები ნაგავი, მეორე დღეს ისევ გენიოსი ხარ, მერე მესამე დღეს ისევ დეპრესიაში ხარ, შეხარ არავინ და ეს ეს იცლება ხოლმე. თუ შენ გააზრებული ხო ეგეთ რაღაც რეალად ძალიან ბუნებრივად არსებობს და პლუს ყავს უნჩ ადამიანები რომლებიც ცოტა შემოგილაწუნე, მე ყველაფერი ძალიან კარგია. ჩვენ ხოლმე ხომ რა არის ხოლმე ესეთი მორიგეობა არის, აბა ვინ არის 500-ზე. ანუ ვიღაცა ყოველ დღეს არის 500-ზე. რაღაც დღეს მე გონი ზუგა იყო 500-ზე. რაღაც გუშინ რომელიღაცა. და უფრო იმაში 500-ზე აკეთებ. მაქსიმალურად შეურაცხყოფილი თუ ნაზრო მომენტოს თავი რა ისა. ცოტა ის ეფექტი არა, სიუზ რო ხელს დაადებდა რო გეცვით, ხო იცი? უნდა მაქსიმალურად ქვემოთ ჩაიყვანო რომ მე ზემოთ ამბო. ჩვენი ბიჭები. ამიტომ ეგ არის რა, ერთმანეთს უნდა მიხედონ ადამიანებმა სამსახურ გარემოში რომ ეხა რაც მე ყველაზე მეტად რატომ მოუყევით ეს ყველაფერი რა, იმიტომ რომ იწვევს ძალიან კაი რაღაცებს. თუ კი ადამიანებს, რომლებიც შემოქმედებითები არიან, მრავალ ფუნქციონალობის საშუალებას მისცემ და ეგ ძალიან ის არის რა ქვია. მე მაგალითად მთელი ცხოვრების განმავლობაში რამინო და გამოსულიყავი შევცვალე დაახლოებით 6 ჯერ. რაღაც იურისტი, ტურიზმი, რაღაცა, მე დავაჩავ მენეჯმენტზე. მერე უცებ აუ მარკე, მერე სტრატეგია მინდა და მერე მოვხდი კრეატივში, ანუ თუ გავითვალისწინებთ ადამიანები ჩვენ თვითონს რა ხასიათობრივად ძალიან სხვადასხვა რაღაცები გვაქვს, ერთხელ 500-ზე ხარ ხან კეთილი ხარ ხან არა ხარ ისეთი კეთილი ხან მხიარული ხარ ხან სევდიანი ხარ, ანუ თუ იმას
გავხსნით, რომ ჩვენში რამოდენიმე პიროვნება შეიძლება ცოცხლობდეს, რატომ შეიძლება რომ კონდეს რამოდენიმე სპეციალობა. ანუ რა უცლებელი არის ერთი სპეციალობა და ყველაფერი დანიშნულია თქვა, რომ ნუ აი აუქნა ერთი უნდა ამერჩია და ეგ არის და ეგ არის. და როდესაც სამსახურში შენ პირობითად გაქვს ისე რა ქვია სტატუსი, რომელიც გაქვს და კი არის ეს შენი თავარი პასუხისმგებლობა, მაგრამ გვერდით ფუნქციები შეიძლება აკეთო, ეს იწვევს ინტერესების გაღვივებას, რომელიც ძალიან საინტერესოა. ანუ შენ რაღაცა მობეზრების რეჟიმში არ გადადიხარ. იმდენად მრავალფეროვანია შენი ყოველდღიური ცხოვრება და ყოველდღე შეიძლება სხვადასხვა რაღაცები ისწავლო, რომ ის აღარ გაქრო, ეხა ეს მომბეზდა და ხვალ რა ვქნა და იქნებ რაღაც ხვაში გადავიდე. მითუმეტეს სარეკლამო გაძლევს იმის საშუალებას, რომ შენ რეალურად ჩათვლე, რომ ყოველდღე სხვადასხვა კომპანიაზე მუშაობ. თითქმის იგივე, რაც ყოველდღე სხვადასხვა კომპანიაში მუშაობდე. და რომ ეხა მე თუ საქართველოს ბანკის პროექტზე მუშაობ, თავს ვეშე მე ვთქვა, რომ მათი ისე რომ ბეკოფის რაღაცის თანამშრომელი ვარ. და რომ ზუსტად ისე ვფიქრობ, როგორც მათი თანამშრომელი რო ყოფილიყავი. იგივე ეხება სხვა კლიენტებს გაჩნია იმ მომენტში ვის პროექტზე მუშაობ. და ეგ მართლა ძალიან საინტერესოა. ძალიან საინტერესოა სხვადასხვა ფუნქციების შეთვისება, იმიტომ რომ მრავალფეროვნებას ძენ შენს ცხოვრებას და თვითონ აღმოაჩენ თურმე რამდენი რამის გაკეთება შეგიძლია და შენ კიდე გეგონა რომ მარტო რაღაცა შნიკი იყავი. და შემოქმედებიდან კიდე არაზუსტ არ უნდა მოწინდეს, იმიტომ რომ დაანებებს თავს. აუცილებლად შეეშვება და აუცილებლად წავა სხვა რაღაცის საცდელად თუ აი ეს ისე რა ქვია მოწყენილობა გაუგვირდა. ინტერესების გაგვივება იწვევს ესეთ რაღაცას, რომ მე არ მგონია რომ მეტროში არსებობდეს ადამიანი, რომელსაც არ აქვს sense of ownership, არ ვიცი ქართულად როგორ არის. მიკუთვნილობის გრძნობა, ხო. ანუ შენ კი არ მუშაობ რაღაც კომპანიაში, რომელსაც ყავს X დამფუძნებლები და მათზე კი არ მუშაობ, შენ გონია რომ მუშაობ შენს, შენ შენია რა. ხო, ნუ ამასაც რაღაც ჰორიზონტალური იერარქია რაც არის. ყველასია ეგ ადგილი და ის არის რა ქვია დაქირავებულად არ გზნობ შენ თავს და იმისთვის ფულის მკეთებლად არ გზნობ თავს. რაც იმას ნიშნავს, რომ იმ მაშინ ორგანიზაციაში შენ შენი თავი ჩადო აბსოლუტ არ გენანება. უმრავ შემთხვევაში მეც ხარ მიმუშავე სხვაგან და ყოფილი რაღაცა გაქვს რაღაცა სკილების ის ხო კრებული. რაღაც სკილებს ტოვებს სახში და ის რაც იმ კონკრეტულად იმ სამუშაოს გასაკეთებლად გჭირდება, მიგაქვს სკილების რაოდენობა. თუ კი შენ ძალიან საკუთარ სახლივით გზნობ თავს რაღაც ორგანი, მიგაქვს ყველა სკილი. აბსოლუტ არ გენანება რა თქვა რომ ესე შემიძლია ისე შემიძლია ამასაც გავაკეთეთ. ბოლომდე მშობი რა ქვია იხარჯები და იყენებ აბსოლუტ ყველა სკილს. რაც იმას ნიშნავს თვითონ როგორც კომპანიისთვის ის რეს ადამიანის რესურს იყენებს სრულად და თვითონ იმ დაქირავებული იმ ჩვეულებრივი ადამიანის რომელიც მუშაობს ის ბოლომდე იხარჯება და თან ყოველი გამოყენების დროს ამ თავის სკილს კიდე უფრო მშობა რა ქვია ხვეწავს და კიდე უფრო აუმჯობესებს. აი ეს არის რაღაცა ესეთი toolbox-ი რა, რომ წარმოვიდგინოთ, ჩვენ დავდივართ აი ამ ყველა რაც კი არსებობს toolები ან skill-ები, რაც გვაქვს ყოფის მოყრით და სამსახურში მივდივართ. მაგ იტოა რომ ჩვენთა პროდიუსერი ხმას ეს ჩამწერია და ახლა რომ დაელაპარაკოს მიხვდებით, იმიტომ რომ გეცნობათ ეგ ხმა. და გამო აღმოჩნდა რომ გამოსდის, ვიღაცა რაღაცას აკეთებს, ვიღაცა რაღაცას აკეთებს, იმიტომ რომ უბრალოდ ეგრე შეუძლია. ანუ რეალურად ჩვენ მუშაობთ skill-ების მიხედვით და არა პოზიციების მიხედვით და არა იმის მიხედვით, თქვა კონტრაქტში რა გვიწერია. რა საშუალებებიც გვაქვს, რა უნარებიც გვაქვს, იმ უნარების მიხედვით ხდება უკვე ადამიანების გადანაწილება თვითონ სამუშაოს შესრულებაზე. მნიშვნელობა არ აქვს, ასე რა ქვია, გიორგი საერთარევალება, მაგრამ მოფიქრებია სლოგანი და აუკეთება კოპირაიტი და იგივე მოფიქრებია სახელი სანდროს. იმიტომ რომ შეფორსო, იმიტომ რომ შეუძლია. ან ეგ მე არის სადღაც გაჩნია. თუმცა შეიძლება დარჩეშთ დაგვიშლება ამ პრეზენტაციის ბოლოს, რომ თითქოს ჩვენ ვართ ადამიანები, რომლებიც რაღაცა არაფერ კონკრეტულ ერთზე არ ფოკუსირდებით და თითქოს რაღაცა გაბლარულია ეს ჩვენი ინტერესთა რაღაცა ობიექტები და ნუ რაღაცას მივედმოდეთ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ რაღაცა გაგვაჩნია სხვადასხვა გაგვაჩნია შეიძლება გაგვაჩნია არც მაგრამ ვცდილობთ რომ გაგვაჩნდეს სხვადასხვა სკილები. მე ჩემ თავზე ვიტყვი და დარწმუნებული ვარ ყველა ეგრეა, ჩვენ მაინც ვცდილობთ რომ განვითაროთ ის კონკრეტული საყვარელი საქმიანობა რაც ვიცი ვარ კონკრეტულად დაკავებული რაც ვიწერია ვიზიტკაზე და კონტრაქტშიც. მე ყოველთვის ვცდილობ რომ ყველაფერზე მეტად განვითარდე არ დაირექშენში, იმიტომ რომ ეგ მაინტერესებს და ყველაზე მეტად ეგ მიყვარს და იმიტომ რომ ეგ ავირჩი. თუმცაღა ისევ და ისევ ეს სხვადასხვა სფეროები რასაც კიდე ამას გარშემო ვაშენებ, მეხმარება იმაში რომ ვიყო ფლექსიბლ და მეხმარება იმაში რომ გავხდე კარგი არი არ დირექტორი, იმიტომ რომ არ დაირექშენი ძალიან სპეციფიკური არის ეს არის სფერო და
იქ აუცილებელია რომ სხვადასხვა სკილები ქონდეს, ქონდეს რაღაცა გრაფიკ დიზაინერის ბექგრაუნდი, რაღაცა ცოტა სტრატეგიულად აზროვნებდე, რაღაცა ეკაუნთის რაღაცისებები ქონდეს, იმიტომ რომ რაღაცა შენ პროდუქტი ყოველს უნდა გაყიდო და ასე შემდეგ. ანუ არ გეგონოთ რომ ჩვენ რაღაცებს აქვს მარტო მივედმოვედეთ. აუგრე. და მივხვდი რომ ეხა მივხვდი რომ ცოტა ესეთი შეიძლება დამშა ჩემ თავზე. შეიძლება თქვენ და ჩემ. მაინც ჩვენ მობილიზებულები ვართ რომ გავხდეთ საუკეთესოები ჩვენი დაგეგმარებაში. ეხა რა დაგვეხმარა ამის გაკეთებაში და ზოგადად ეს სტრუქტურატო ჩამოყალიბდა. შეიძლება გვსმენია რომ ჩვენ ქვეყანაში ვიცით ცოტა ყველაფერზე და თითქოს ბევრი არაფერზე და არ ქვეყნებში ციან რაღაცა ბევრი ერთ რაღაცაზე და ცოტა არა ანუ რატო არ გამოვიყენოთ ეგ რაღაც ადამიანები არსა რომელსაც ბევრი სკილები აქვს შეიძლება თუნდაც ცოტა მაგრამ აქვს და ამიტომ ჩვენ რაღაც აი ამ ქართულ რაღაცას ვიღენებთ ძალიან სასარგებლოდ შეგვიძლია ავდგეთ და ყოველდღე ვიწუწუნოთ რომ რატომ არ აგვაქვს უკეთესი განათლება ან რატომ არ არიან ძალიან სპეციალიზებული ადამიანები ან რა დროდის მივალთ რაღაც დონემდე ან შეიძლება თქვა რომ ეს არის ჩვენი მოცემულობა და მე დარწმუნებული ვარ ამ მოცემულობაში მაქსიმალურ პროდუქტებს მიღწევა აბსოლუტურად შესაძლებელია. მეტყვი შენ არ არის აუცილებელი გადმოიღო რაღაც სისტემა რომელიც რაღაც კონკრეტულ გარემოზე არის საქმე შექმნილი და ის იდენტურად აქ გადმოიღო და ის აუცილებლად მომგერგება, იმიტომ რომ არ მომგერგება. რაღაცა ყველა რესურსი რაც წინ გიდევს აიღე და ისე დაიწყო როგორც შეიძლება ყველაზე სასარგებლოა. ამიტომ ჩვენ რაღაცა ამ ქართულ საქმე პრინციპს ძალიან კარგად ვიყენებთ, საერთოდ პრობლემას არ გვიქმნის. რა თქმა უნდა, ყველანი ვცდილობთ რომ განვითარდეთ. მე არ ვიცი, მე ეხა სანდრო მიიცი საერთოდ, მე არ ვიცი. კრეატივიც მაინტერესებს და სტრატეგიაც მაინტერესებს, ამიტომ ცოტა ორივე ში განვითარდა ხოლმე, ამიტომ არ ვთქვი რომ რაღაც აუცილებელი ერთი რაღაცა ვირჩიო. იორგიც რაღაცაში ვითარდება და ასე შემდეგ. ზუსტად ამიტომ არის, ანუ ხო თითქოს ცუდი ეგ ვიზახს, აი ხო ჩადიხარ ერთმა ტიპმა, იცის მარტო თავის საქმე და ჩვენ აი ესე ცოცობა. მაგრამ ძალიან ნათელი მაგალითი ქართული სტუდენტები, რომელიც სულ ხვდება რაღაცა ნიუსებში, რა აი მან იქ ისკნა, მან იქ ისკნა. ეს ქართული სტუდენტები არიან ადამიანები, რომ ჩადიან მარტო ცოცობა ყველაფერი იციან. რაც უდრის იმას, რომ არიან უფრო მოქნილები, ვიდრე იქაური სტუდენტები, ვინც მარტო ერთ კონკრეტულ კვანტურ ფიზიკაში ბირთვის გახსნის მარჯვნიდან შუისკენ როგორ უნდა მაგაზენია სპეციალიზირებული. რა თქმა უნდა, მოქნილობა უფრო ისე, რა თქმა უნდა, ჩემი აზრით მოქნილობა უფრო კარგია. ხო, ეგ იმას არნიშნავს, რომ დარჩეთ ცოტა სპეციალისტი ყველაფერში, ეგ ნიშნავს, რომ პროსტა დაიხმარო ყველა ცოდნა, რომელიც გაქვს. ხო. უბრალოდ საქმე არის მაშინ რომ შენ როცა რაღაცაში მუშაობ და თუ ის რაღაცა მართლა ძალიან გიყვარს და თუ მართლა გინდა რომ რაღაცები კარგად გამოგივიდეს, თავი არ უნდა დაიზოგო და რა უნარებიც გაქვს, ყველაფერი ჩართო მაქსიმალურად. და უკან არა თუ რამე გასაკეთებელია და იმას ჭირდება შენ პირადი დამატებითი 2 საათი, მაგრამ შენ ძალიან გეძინება, მე მგონი ძილზე უფრო პრიორიტეტული სავარაუდოდ არის ის რომ იმიტომ რომ დაიძინებ ზეგ ან მაზეგაც დაიძინებ. ან ძილიასაც არ გაიქცევა. მაგრამ ის რაღაცა დღეს უნდა გააკეთო და თუ დღეს არ გააკეთებს, სხვა დროს უბრალოდ არ გამოვა. ამიტომ აი პრიორიტეტების დაყენება რა უფრო მნიშვნელოვანია. შენთვის ხშირ შემთხვევაში ჩვენ ძალიან გვეხმარება. თუმცა აქვე ესე ქვია დაუძენ, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ესეც რაღაცეებში არის, რომ ადეკვატურად შეხედო საკუთარ იმას, რა ქვია, ხარისხს. ძალიან არასწორი არის იდგე და ამტკიცო რომ მე ვარ ყველაზე კაი და მე ვარ არაჩვეულებრივი, მე პრობლემები არ მაქვს და მე ხარისხიანი ვარ, იმიტომ რომ არ არსებობს ბოლომდე perfect არაფერი, მithumetes იმ სფეროში რომელიც ახლა ძალიან ახალია და ახალგაზრდა მარკეტინგი საქართველოში და ახალგაზრდა რეკლამას და კომუნიკაცია საქართველოში. ნუ თუ ადეკვატურად შეხედოთ სად ვართ, მაგრამ თავარია რომ ჯანსაღად დაიწეს რაღაც მიზანი სად გინდა რომ წახვიდე. ერთ უფრო სწორად და კარგად მიახც. აქ ხო და ეს არის პარასკევის შესაბამისი დასასრული უნდა ყოფილიყო აუცილებლად. ხო, პარასკევი არის, მაგრამ პარასკევამდე სანამ მივალ აქვე დავდნენ რომ რამდენადაც რთული არის ყოველდღიურობაში, იმდენად თურმე აბსოლუტურად შესაძლებელია იყოს პატარა და კეთო დიდი რაღაცები. ეგ არნიშნავს მარტო კომპანიაზე ვრცელდება, ანუ იყოს მე ვიცი იაპონიაში ორგაციანის აგენტო, რომელიც ყველაზე მეტი ეკაუნთი აქვს იმ ქვეყნის აი რომ მუშაობენ. ანუ სწორად აქვს პროცესები გადანაწილებული, იმათმა კი არ გადმოიღეს რაღაცა მასა აგენტოს პრინციპი და სტრუქტურა. ორი კაცი მიშვენ, ორი კაცი იყვნენ და ორი კაცისთვის თვითონ შექმნეს ყველაზე ესეთი ეფექტური გარემო. არ აქვს მნიშვნელობა თუნდაც გამოცდილებით პატარა იყო, ასაკით პატარა იყო,
რაოდენობით პატარა იყო, თუ კი სწორად მიუდგებდა სრული გაკ, აუცილებლად ძალიან მარტივია იყო ძალიანაც დიდი. ესეც ასე. დღეს ბევრი დაგეთ. ან არ დაგეთ. მადლობა. თუ კითხვები გაქვთ დიდი სეუნებით. მე მომსეთ შეკითხვა, ანუ თქვენ შემთხვევაში რაოდენობა რომ ცირი არის, ცოტა რო არის ადამიანური რესურსი, უფრო პლუსი ხომ არის, ან უფრო ხომ არის დიდი ეფექტიანობა შეფერში. ესე არის, მე ვერ ვიტყვი, ანუ არც კარგია, არც ცუდია. უბრალოდ ეგრეა. ანუ შეიძლება გავიდეს დრო და რაღაც 3 წლის მერე ამოშთე ცოტა ამბობარ და რაღაც ისე მოგვიტყვი. თუმცა ეხა ისე არ ვიცი, რომ ესე მოგვიტყვი, რომ უბრალოდ რაღაც